მშვიდობის, მე გიორგი საკაძე ვარ, ეს საქმიანი დილაა, BMG მაუწყებლობს Pirveliზე, ვიწყებთ თქვენთან ერთად საქმიან დილას. მაქვს პატივი საქმიანი დილა კლავან ალაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ. გიორგი, მიესალმები მაყურებელს. წარმატებული. ხარ რომ აქეთ გადმოგიყვებით. აქეთ ნელ-ნელა და საკმაოდ მოუსვენრები ვიქნებით მთელი სეზონის განმავლობაში. ციდიაში სეზონების მომავალშიც, მაგრამ დღეს ამის მიზეზი გვაქვს და საკმაოდ საინტერესოც და არაერთი მართალია. ამასობაში კი Forbes-მა პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების 2018 წლის რეიტინგი განაახლა და გამოაქვეყნა კიდეც მსოფლიოს 2208 მილიარდერის ქონებამ ჯამში გამოცემა 9 ტრილიონ 100 მილიარდ დოლარად აფასებს ჩემო ბატონო. წლევანდელ რეიტინგს 259 ახალი მილიარდერი დაემატა. პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანი ეს არ არის, მაგრამ ჯეფ ბეზოსია, ამაზონის დამფუძნებელი, რომლის ქონება წლიურად 39 მილიარდ 200 მილიონი დოლარით გაიზარდა და შედეგად ბეზოსმა ბილ გეიტსი უკან ჩამოიტოვა. რეიტინგში 72 ქვეყნის მილიარდერები მოხვდნენ, მათ შორის ისტორიაში პირველად სიას უნგრელი და ზიმბაბველი მილიარდერები დაემატნენ. ჯამში პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების ქონება 2017 წელს 18%-ით გაიზარდა, ყველაზე მეტი მილიარდერი ამერიკელია, 585 მილიარდერი ყავს ამ ქვეყანას, მას მოსდევს ჩინეთი 373 მილიარდერი. პლანეტის 10 ყველაზე მდიდარი ადამიანის სია კი შემდეგნაირად გამოიხურება. როგორც გითხარით, ჯეფ ბეზოსი, ამაზონის დამფუძნებელი 112 მილიარდით, ბილ გეიტსი, Microsoft-ის დამფუძნებელი 90 მილიარდი, Warren Buffett-ი, Berkshire Hathaway-ის დამფუძნებელი 84 მილიარდია, Bernard Arnault, Louis Vuitton-ი, Hennessy, ძალიან ბევრი სხვა ბრენდის მფლობელი თუ აღმასრულებელი დირექტორი 72 მილიარდის მფლობელია, Mark Zuckerberg-ი Facebook-ის დამფუძნებელი 71 მილიარდ დოლარს ფლობს, ამანსიო ორტეგა, რომელიც Massimo Dutti, Zara-ს და ბევრი სხვა ბრენდის მფლობელია, 70 მილიარდ დოლარს ფლობს. მექსიკელი კარლოს სლიმი 67 მილიარდ 100 მილიონი დოლარის, ძმები კოხები, რომლებიც კოხ ინდუსტრიის წარმოადგენენ 60 მილიარდზეა საუბარი და პრინციპში იყოფენ კიდე 60 მილიარდს დიდი ალბათობით. ლარი ელისონი, ორაკლის დამფუძნებელი 58 მილიარდ 500 მილიონის მფლობელია. ბევრი მიზეზი ჩემი ძრე ხო სიტყვა გადმოვიბა, რომ ერთი ის არის, რომ პროლოგში ვეჭრები იმის საბაბით, რომ რეიტინგებს წარადგენ და მეორე და დანარჩენის აქცე, რომ ჩვენი პროლოგის კიდევ სხვა თემები იქნება. მოკლედ, პლანეტის ყველაზე მდიდარი ქალბატონები, Forbes-მა პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების 2018 წლის რეიტინგში ცალკე გამოყო. უმდიდრეს ადამიანებს შორის არის 265 ქალი, მათი საერთო ქონება კი ტრილიონ დოლარს აღემატება, რაც წინა წელთან შედარებით 20%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ანუ ქალები მთელს დედამიწაზე 20%-ით მდიდრები ვართ ვიდრე ეს წინა წელს. ну, რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ მილიარდერების ფულია დათვლილი. პლანეტის ყველაზე მდიდარი ქალბატონი არის ალის ვოლტონი, რომლის ქონებაც ერთ წელში 33 მილიარდ 800 მილიონი დოლარიდან 46 მილიარდამდე გაიზარდა. ალისი Walmart-ის დამფუძნებლის ერთადერთი ქალიშვილია. აქამდე პლანეტის ყველაზე მდიდარი ქალბატონის ტიტული L'Oreal-ის მფლობელს ლილიან ბეტანკურს ეკავა, რომელიც გასულ წელს გარდაიცვალა. ბეტანკურის ქონების მეორე მისი ცხოვრების ბოლო წლებში მისი ქალიშვილი იყო, რომელმაც წელს პლანეტის უმდიდრესი ქალბატონების სიაში მეორე ადგილზე გადაინაცვლა და მას ჯამში აქვს 42 მილიარდ 200 მილიონი დოლარი. სიაში მესამე ადგილს იკავებს სუზან კლატენი, რომელიც BMW-ში მემკვიდრე არის წილის. ამჟამად მისი ქონება 25 მილიარდი დოლარია. ხო, რა მნიშვნელობა ქალი ხარ თუ კაცი ხარ, როცა ასეთ ქონებას იღებ? წილი ერგო BMW-ი და 25 მილიარდი დოლარი. ან მთლიანად მაგალითად L'Oreal-ის ფლობა არჩეულებრივი ამბავია. კარგი, ამასობაში გადმოვინაცვლოთ საქართველოსკენ და ზოგადად ჩვენი რეგიონისკენ. როგორც აღნიშნე, ყოველთვის დავიტყვი ამას, რომ სამწუხაროდ ჩვენ მხოლოდ 1 მილიარდერი ყავს, რომელიც 451 თუ 486 ადგილს დასჯერდა, განახლებული ისიც. ის 450-ეულშია, მოდი ესე ვთქვათ,
Forbes-ის დონალდ ტრამპმა აღმოჩნდა, რომ ჩვენ მეტყვი ვისაუბრეთ ჩვენი მილიარდერის კლებაზე, როცა ის პოლიტიკაში მოვიდა დაახლოებით რამდენი იყო 1 მილიარდს უახლოვდებოდა კლების ნაწილი, მაგრამ დონალდ ტრამპმა მხოლოდ 400 მილიონი დაკარგა, მას შემდეგ რაც პოლიტიკაში ასე აქტიურად გამოჩნდა. და სამაგიეროდ მე მგონი Twitter-ი 100-ჯერ მეტი მოიგო განსაკუთრებით გუშინდელი tweet-ით, რომელიც ოსკარის დაჯილდოების ცერემონიალს მიეძღვნა. რომელსაც არ ეხმაურება. საოცრებაა უბრალოდ. მოდი საქართველოს დავუბრუნდეთ. თელიასონერა საქართველოს შემდეგ აზერბაიჯანის ბაზარსაც ტოვებს. თუმცა იქაური მობილური ოპერატორი აზერსელი მთავრობის საკუთრებაში გადავიდა. გარიგებაში აზერბაიჯანულმა მხარემ თელიასონერას 222 მილიონი ევრო გადაუხადა აზერსელის აქციების 51.3%-ის ფლობელი აზელენ ტელეკომი გახდა, რომელიც თავის მხრივ სახელმწიფო კომპანიაა. ციტირებ, ეს ჩვენი მორიგი ნაბიჯია, რომელიც მიმართულია იმისკენ, რომ თელიასონერამ ეტაპობრივად დატოვოს ევრაზიის ბაზარი, აცხადებენ თელიასონერაში. მოკლედ აზერსელის ახალი მფლობელი აზელენ ტელეკომი 2015 წელს აზერბაიჯანის ტრანსპორტისა და კავშირგამოვლობის სამინისტროს მიერ დაფუძნებული კომპანია, რომელიც საერთაშორისო ზარებზე და აზერბაიჯანში იმპორტირებული სატელეკომუნიკაციო აპარატურის სერტიფიცირებაზეა სპეციალიზირებული. აზერსელი 1996 წელსაა დაფუძნებული და ის დღემდე თელიასონერას ჯგუფში შემავალი კომპანია იყო. მე მგონი შედარებით ნათელია და ნელ-ნელას ძალიან მარტივად იკვეთება სტრატეგია თუ როგორ გაყიდა თელიასონერა რეგიონში დარჩენილი აქტივები მიუხედავად ერთი საერთო სლოტისა, რომელსაც იგი აცხადებდა. შეგახსენებთ, რომ საქართველოში შვედური სატელეკომუნიკაციო გიგანტი კომპანია ჯეოსელს ფლობდა და მისი ახალი მეპატრონე სწორედ შიდა ტენდერის მიხედვით სილქნეტი გახდა, რომელიც მაქსიმუმ 10 დღეში დასტურს მიიღებს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიისგან, რათა განახორციელოს ნასყიდობასთან დაკავშირებული ფორმალობები. ისე არ შემიძლია არ აღვნიშნო, რა მარტივია დაინახო ერთი ხაზი და მეორეს მხრივ სხვაობაც. ერთი ხაზი და პროფილი მდგომარეობს იმაში, რომ საქართველომ და აზერბაიჯანმა მოახერხეს და თელიასონერა არა სხვა უცხოელ ინვესტორს, არამედ სამამულო ბიზნესმენებმა შეიძინეს. ოღონდ აქ არის ერთი დიდი სხვაობა. საქართველოში თელიასონერას აქტივი 153 მილიონად შეიძინა გიორგი რამიშვილმა და მისმა პარტნიორებმა Silk Road გრუპიდან, ხოლო აზერბაიჯანში ანალოგიური აქტივის მფლობელი 222 მილიონ ევროდ მისი მეპატრონე გახდა სახელმწიფო კომპანია. და ამ დილა ადრიანაც მე მგონი არ უნდა გაგიჭირდეთ, რომ მიხვდეთ ვინ დგას ამ სახელმწიფო კომპანიის უკან. მაკითხვაზე პასუხის გაცემა რთული არ არის, მაგრამ პერიოდულად განსხვავებთან ერთად ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ ფასებში ცვლილების აღსაქმელად უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ აბონენტების რაოდენობა სრულიად სხვადასხვა, ტექნიკური შესაძლებლობების დარწმუნებული ვარ, რომ განსხვავებული იქნება აქედან გამომდინარე და ის რაც ვიცით, ერთი უნდა დავამატო, რომ ჯეოსელი 153 მილიონი ამერიკულ დოლარად გაიყიდა და თავად სილქნეტში, რომელიც მყიდველი ამ კომპანიის ამბობს, რომ დაფინანსება ბანკის მიერ იქნება, ეს ბანკი კი TBC ბანკია და სესხს გასცემს იმისათვის, რომ შესაბამისად ეს ნასყიდობა შესრულდეს და საფასური გადაიხადოს. ასე ჩაგვიყვება. ასე. კომუნიკაციების და მარეგულირებელი კომისიის, პარლამენტის და საზოგადოებრივი მაუწყებლის თემებს მოუწყდებით შემოანა. მე ვსურს ერთგვარი პრეზენტაცია გაიკეთოთ თუ რა ხდება სარეკლამო ბაზარზე ბოლო წლების განმავლობაში. როცა ქვეყნის ერთ-ერთი უმაღლესი თანამდებობის პირი, ანუ პარლამენტის თავმჯდომარე ჯიუტად გვიმტკიცებს. ხო, და თან არ სჯერა. და თან ამბობს სიტყვებითო სტატისტიკაზე სარეკლამო ბაზრის შესაძლოა ვითომ მზარდობასთან დაკავშირებით. მოკლედ, მე უკეთესი ფორმა ვერ მოვიფიქრე და დიდად სიმართლე გითხრა ამ ფორმის მოფიქრებაზე არც დამიხარჯავს დრო იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ დღეპირველიდან გადაწყვეტილი იყო ირაკლი კობახიძის ტონალობიდან გამომდინარე თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებდნენ ისინი ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, ამიტომ Forbes-მა იშრომა ამ თემაზე და სწორედ Forbes-ის დაკვეთით ამ ბოლოს გამჭირვალობა საქართველოში გადაბარგებულმა ჩვენმა მეგობარმა და პარტნიორა ბესონამ ჩავაძემ გააკეთა ეს კვლევა
მე მინდა წარმატებები უსურვა მას და TI-ს ულოცავს სუპერ შენაძენს. მოკლედ ამჯერად ანალიტიკოსების პრეზენციის გარეშე სწორედ ამ სტუდიიდან წარუდგენ ბატონ კობახიძეს და კიდევ სხვა რამდენიმე ათეულ სკეპტიკოს ანალიტიკურ ბაზას სატელევიზიო სარეკლამო ინდუსტრიაზე. და აგერ ჩვენი ანალიტიკაც სპეციალურად Forbes-ის დაკვეთით, რათა საქართველოს პარლამენტი, მისი წევრები და თავმჯდომარე საქმის კურსში იყვნენ მუდმივად იმ სიმართლესთან დაკავშირებით, რომლის ტირაჟირებას, ანუ სარეკლამო ბაზრის, სატელევიზიო სარეკლამო ბაზრის არათუ კლებაზე, არამედ განუხრელ ზრდაზე მიგვითითებდნენ. მოკლედ 2013-2017 წლებში კერძო ტელევიზიების შემოსავლების 70%-მდე რეკლამის განთავსებიდან მიღებულ შემოსავლებზე მოდიოდა. მოდი მე გადმოვინაცვლებ უკვე აქვეთ. აი ეს არის დაახლოებით სარეკლამო ბაზარი და თუ რეკლამას სპონსორობიდან, საეთერო დროის გაყიდვიდან, ტელეშოპინგიდან მიღებულ შემოსავლებს მივუმატებთ, მათი წილი ტელევიზიის შემოსავლებში დაახლოებით 85% გამოდის. 2017 წელს ყველა ტელევიზია შემოსავალი ჯამში და ერთად დაახლოებით 146 მილიონი ლარი, ანუ 145 მილიონ 900,000 ლარი მიიღეს. ოღონდ აქედან 59 მილიონ 100,000 საზოგადოებრივი მაუწყებლისა და აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის შემოსავალია. შესაბამისად, კერძო ტელევიზიების ჯამური შემოსავალი 96 მილიონ 800,000 ლარი გახლავთ, რომელიც აი აგერ არის აღნიშნული. 2016 წელს კერძო ტელევიზიების შემოსავალი 2016 წელს კერძო ტელევიზიების შემოსავალი გახლდათ თუ ცალკე აღებულ სარეკლამო შემოსავლებს ვნახავთ 2016 წელს ის 73 მილიონ 300,000 ლარია, ხოლო 2017 წელს 17.2%-ით ნაკლები, ანუ 60 მილიონ 700,000 ლარით ნაკლები გახლავთ. რეკლამიდან მიღებული შემოსავლების შემცირების ფონზე ჯამური შემოსავლების ზრდა GDS TV-ს მიერ დეკემბერში მიღებულმა 16 მილიონი ლარის არა სამაუწყებლო შემოსავლებმა განაპირობა. გიორგი, აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ინფორმაციით 2017 წელს რეკლამიდან მიღებული შემოსავლების კლების მიზეზი იყო სარეკლამო სააგენტოების მიერ რეკლამის დამკვეთისაგან რეკლამის განთავსებისთვის გადახდილი თანხის 27-33%-ის დატოვება, როცა 2017 წლამდე სარეკლამო სააგენტოები 5-7%-ს იტოვებდნენ. ამის საფუძველზე კომისია ასკუნის, რომ სარეკლამო ბაზარი კი არა, ტელევიზიებამდე მისული თანხები შემცირდა. ამას რა თქმა უნდა სააგენტოები არ ეთანხმებიან. დავიდრე კონკრეტიკაზე, ანა, ულმობელზე, თუმცა სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან ყველა დროში და პოლიტიკურ ფორმაციაში სხვათა შორის მაინც მანიპულირება სტატისტიკაზე გადავალ, ერთი ამბავიც. ამ საკითხს შეიძლება საზოგადოების მნიშვნელოვანი ყურადღება არც მიექცია, რომ არა საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონში შესული ცვლილებები, რომლის მიხედვითაც საზოგადოებრივ მაუწყებელს კომერციული რეკლამის განთავსების უფლება გაუფართოვდა. კერძო ტელევიზიებმა და არასამთავრობო სექტორმა საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის სარეკლამო უფლებების გაზრდას წინააღმდეგობა გაუწიეს საწინააღმდეგო არგუმენტებიდან. ერთ-ერთი იყო ის, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს მნიშვნელოვანი 52 მილიონ 500,000 ლარი დაფინანსება აქვს სახელმწიფო ბიუჯეტიდან და სამართლო იქნებოდა ის კერძო ტელევიზიების და ზოგადად კერძო ტელევიზიების სარეკლამო ბაზარში ან ნებისმიერ მის წილში შესწილებოდა. 15 იანვარს პრეზიდენტმა მაუწყებლის შესახებ შეცვლილ კანონს ვეტოც დაადო, ამავე არგუმენტებითაც და არა მხოლოდ, თუმცა 21 ფებრუარს ქართულმა ოცნებამ პრეზიდენტის ვეტო დაძლია. არ გაჭირვებიათ როგორც ყოველთვის. ხელისუფლების ერთ-ერთი არგუმენტი იყო ის, რომ სატელევიზიო სარეკლამო ბაზარი საქართველოში მზარდია და აქედან გამომდინარე საზოგადოებრივ მაუწყებლის მიერ გარკვეული რეკლამის მიღება სხვა ტელევიზიებს დიდად არ დააზარალებს. ამ ფონზე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ტელევიზიების სარეკლამო შემოსავლებისათვის 2017 წლის მონაცემების ნახვა, რომელიც კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ სრულად ვეტოს დაძლევიდან ერთ დღეში
დამთხოვით 22 თებერვალს გამოაქვეყნა. კერძოდ 22 თებერვალამდე უცნობი იყო რუსთავი 2-ის, ელეიმედის, GDS-ისა და მაესტროს შემოსავლები, რომელზეც სარეკლამო შემოსავლების 82% მოდის. გარდა დაგვიანებით გამოქვეყნებისა, კომისიის მიერ სარეკლამო შემოსავლების კლების მიზეზების სახსნამ ხელისუფლების პოზიციები კიდევ უფრო გაამყარა. თუმცა კერძო ტელევიზიების ნაწილი ეროვნული კომისიის მეთოდოლოგიას და მიდგომას არ დაეთანხმა. მათი გათვლებით სარეკლამო ბაზარი კლებადია. მოდი დავუბრუნდეთ საქმეს. მე არც ერთ შემთხვევაში არ ვამბობ, რომ ეს ნამდვილად არ იყო საინტერესო ნაწილი, მაგრამ დავუბრუნდეთ საქმეს ისევ გრაფიკების და სტატისტიკის ნაწილში, რაც მეტად დაანახებს ყველას ვიზუალიზაციიდან გამომდინარე, განსაკუთრებით მათ, რომელსაც საკუთარ, ასე ვთქვათ, თავმჯდომარეს, ანუ პარლამენტის წევრებს და მათ თავმჯდომარეს გულისხმობ, მის ნარატივში არ ეპარებოდა ეჭვი. მოკლედ, 2017 წელს 2016 წელთან შედარებით იმ ტელევიზიების რაოდენობა, რომლებმაც რეკლამიდან შემოსავალი მიიღეს, 31 ერთეულით 55%-ით შემცირდა. ერთით ნაკლებია იმ ტელევიზიების რაოდენობა, რომლებმაც წლიურად 200,000 ლარზე მეტი სარეკლამო შემოსავალი მიიღეს. აი ცხრილი, რომელიც ტელევიზიის შემოსავლებს აჩვენებს. აი ამ ცხრილზე, ჩემო ბატონო, ნათლად ჩანს ჯამური დინამიკა, როგორ იცვლებოდა წლების მიხედვით შემოსავლები. აი მაგალითად შედარებისთვის ჯამური 155 მილიონ 900,000-იანი შემოსავალი გასულ წელს 2016-თან შედარებით ნაკლებია და 2015-თან შედარებით კი ნამდვილად მეტია. კლება იყო სარეკლამო შემოსავლების ნაწილშიც 2017-ში ის დაახლოებით 13 მილიონით შემცირდა. იქამდე 2013-ში დაახლოებით 53 მილიონამდე იყო, 2014-ში 66 უახლოვდებოდა 66 მილიონს, 2015-ში კი 56 მილიონი გახლდათ. 2016-ში კი 73 მილიონ 300,000-ია. სამაგიეროდ მზარდი იყო მუდმივად საზოგადოებრივი მაუწყებლის შემოსავალი გარდა 2015 წლისა და 2017-ში მიაღწია ჯამში ამ ყველაფერმა 96 მილიონ 800,000. საინტერესოა ტელევიზიების რაოდენობაც. ყველაზე მეტი ტელევიზია, რომლებმაც რეკლამიდან შემოსავალი მიიღეს 2016 წელს დაფიქსირდა და ჯამში მათი რაოდენობა, ანუ 2016 წელს 56 იყო. Pirveli უნდა აღინიშნოს, რომ მეორე გრაფიკი ასევე საინტერესოა, რომელიც რეკლამიდან ყველაზე მეტი შემოსავლის მქონე ტელევიზიების ჩამონათვალს წარმოადგენს. პირველ ადგილზე აქ, როგორც ნახავთ, რუსთავი 2-ია, რომელმაც 2013-17 წლებში 194 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღო. წლიურად საშუალოდ 39 მილიონი ლარი. შემდეგ მოდის ელეიმედი, წლიურად საშუალოდ 24 მილიონი ლარით. დაბოლოსკენ რეკლამიდან მოზიდული შემოსავლის მიხედვით შემდეგი სურათია. პირველ ადგილზე ისევ რუსთავი 2-ია, წლიურად საშუალოდ 30 მილიონი ლარით. მეორეზე ელეიმედი, წლიურად საშუალოდ 19 მილიონი ლარით. 2017 წელს ჯამში ამ ორ ტელევიზიაზე მოდიოდა სარეკლამო შემოსავლების 78%. არ გეცნოთ ცოტა სიტუაცია საბანკო და სატელევიზიო ბაზრებს შორის. მას შემდეგ ყველაზე მეტი შემოსავალი, სარეკლამო შემოსავალი ტელეკომპანია იბერია მიიღო და ეს 2,900,000 ლარია და ტოპ 10 ტელეკომპანიის ასე ვთქვათ სია, რომელიც არის მიღებული შემოსავლების მიხედვით, ზუსტად აი ასე გამოიყურება. ციფრები აქ შესაბამისად არის გასაშვალოებული. რუსთავი 2, როგორც გითხარით, ეს არის 26 მილიონი, ტელეკომპანია იმედი 2017 წელს არის 21 მილიონი, საგულისხმო და მნიშვნელოვანია, რომ ყველა წამყვან მოთამაშეს აქვს გარანტირებულად დაფიქსირებული კლება 2017 წელს, გარდა რამდენიმე ახალი მოთამაშისა, მათ შორის სხვათა შორის GDS TV-ს, რომელსაც 300,000 ლარიანი კლება აქვს, ყველაზე მეტი მატება აქვს სილქნეს, იბერიას, მილიონიანი და ტელეკომპანია Pirveli. ცხადია და სხვანაირად ვერ იქნება ამ და ნებისმიერი ანალიტიკის წყარო. მე მინდა თავიდან ბოლომდე მხოლოდ ერთი ვთქვა, რომ ჩვენ გვყავს მხოლოდ ერთადერთი განუმეორებელი და ანკარა წყარო. ეს არის საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია. 2016-17 წლებში
ფუნქციონირებადი შემოსავლების მიხედვით ტოპ 10 ტელევიზიიდან 2017 წელს სარეკლამო შემოსავალი 6-ში უმცირდა, ხოლო 2-ს გაეზარდა. დანარჩენმა 2-მა შემოსავლის მიღება 2017 წლიდან დაიწყეს. სარეკლამო შემოსავალი გაეზარდა მხოლოდ იბერიატივის და ტელეკომპანია Pirveli. შესაბამისად 54 და 35%. მადლობა ყველა დამკვეთს და მეტად აქტიურეთ. მოკლედ, საბოლოო ჯამში ერთი რამ ცხადია. საქართველოში სარეკლამო ბაზარი არის ძალიან მცირე, იგი მილევადია, ძალიან მარტივი დაჯამებითაც ჩანს, რომ იგი არის კლებადი და ეს ჩანს პირდაპირ შედარებისას 2017 წლის 2016-თან ტელეკომპანიების მიხედვით. ეს ყველაფერი არის განპირობებული და ამ ფონზე საზოგადოებრივი მაუწყებელი სახელმწიფო ბიუჯეტიდან იღებს თითქმის იმდენივე თანხას, რამდენიც ორი ყველაზე დიდი ტელეკომპანიის, რუსთავი 2-ის და ტელეიმედის ჯამური შემოსავალია. თუმცა ამ თანხითაც ვერ ახერხებს, რომ რუსთავი 2-ის და ტელეკომპანია იმედის რეიტინგს მიუახლოვდეს მაინც. ჯერჯერობით. საზმაო მოკლე დროში და გარანტირებული ფინანსების პირობებში მოახერხა ტექნიკური და ინფრასტრუქტურული ბაზის განახლება, ახალი საავტორო და პროგრამული გადაცემების ჩაშვება. ყოველთვის ვიყავი და ვიქნები წინააღმდეგი იმ ტიპის ცვლილებებისა, რაც პარლამენტმა განახორციელა საზმაოს მენეჯმენტის და მათი ლობისტების მიწოდებით. თუმცა ყოველთვის და უპირობოდ დაუჭერ მხარს საზმაოზე ნებისმიერი სახის ხარისხიანი და მაღალრეიტინგული პროდუქტების შექმნას, რისთვისაც შრომობენ საზმაოში დასაქმებული ჩემი კოლეგები და მათთვის ყველანაირი შესაბამისი ინფრასტრუქტურა არის საჭირო. წარმატებები მათ. და რას ამბობს ამასობაში და ამ დღეებში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე? მოლოდინი იყო, რომ რეორგანიზაციის შემდეგ გაიზარდებოდა რეიტინგი, დაველოდოთ პროცესების განვითარებას, ცხადია ვციტირებ, ჩვენი მიზანია, რომ 50 მილიონი არ იყდებოდეს მკვდარ ტელევიზიაში, მკვდარში ირაკლი კობახიძე, კვლავ ვციტირებ მას, ვგულისხმობ იმას, რომ თუ კი საზოგადოებრივ მაუწყებელს არ აქვს სოციალური გავლენა, მაშინ მის არსებობას აზრი არ აქვს და მოდი ახლა მოვისმინოთ ხორციელი ირაკლი კობახიძის კომენტარი. ბავშვობაში იყო ერთი მკვდარი, რომელსაც ამ ხელოვნებას უცხადებდნენ, ეს იყო გაიზარდა ბატონო. ლენის უცხადებდნენ მკვდარს ნდობას და მეორე საზოგადოებრივი მაუწყებელია მკვდარი, რომელსაც მეტი ნდობა ჰქონდა. გაიზარდა? ხო, არ გაიზარდა, მაგიტომ მივიღეთ ეს ცვლილებები. არაკომპეტენტურია დასდება ნებისმიერ ადეკვატურ შეფასებით კატეგორიას, საზმაოს მოხსენება, ცხადია გადატანითი მნიშვნელობით და სოციალური დანიშნულებით, როგორც მკვდარი ორგანიზაცია. პაცუხობ ბატონ თავმჯდომარე, ეს ორგანიზაცია თქვენ გათავმჯდომარეობამდე არსებობდა. დიდი ალბათობით შემდგომშიც იარსებებს და ბევრ ნიჭიერ მედია მენეჯერს, რეპორტიორს, ჟურნალისტს თუ მედიაში მოქმედ პროფესიონალის კარიერას მისცემს დასაბამს ან გაუხსნის მედია ველს. მეორე, ასევე სრულიად არაკომპეტენტურია საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის ეგრეთ წოდებული ერთწლიანი ვადის მიცემა რეიტინგის დასთან დაკავშირებით. პარლამენტარების ამგვარი დათქმები კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ამ გადაწყვეტილების მხარდამჭერი სხვა პარლამენტარები რბილად რომ ვთქვათ, არ არიან საქმის კურსში და გაგებაში მედია ბიზნესის აი ამ კონკრეტული ტელესფეროსი. არც საკუთარ კოლეგებს უჯერებენ, ვინც სრულიად ადეკვატური დასკვნები დადეს კანონპროექტზე საზოგადოებრივი მაუწყებლობისთვის დაფინანსების ზრდასთან დაკავშირებით. და ბოლოს, მესამე, თქვენ გსურდათ ანალიტიკა და დარწმუნება, რომ სარეკლამო ბაზარი არ არის მილევადი, არამედ არის მზარდი. თუმცა არც ერთი ზეპირი თუ წერილობითი არგუმენტი ამასთან დაკავშირებით თქვენ არ მიიღეთ აი ამ სამუშაო შეხვედრებისას. ყველაფერი დანარჩენისთვის კი თქვენ და თქვენ კოლეგებს მოგიწევთ აი ეს გამოცემა შეიძინოთ დღეიდან, რათა საკუთარი თვალით ამოიკითხოთ სატელევიზიო სარეკლამო ბაზრის და საქართველოს ეკონომიკის სხვა სფეროების შუქჭრდილები. ყდაზე ესკობარია, თუმცა
ეს ის არ არის, არ შეშინდეთ. ბოლოს სურს შემგან, როგორც ამ გადაცემის ავტორისგან აღნიშნვა, რომ ჩვენი ანალიზი სრულად დაცლილია იმ ეგრეთ წოდებული სამეფო კარის თამაშებისგან და სახელისუფლებო ინტრიგებისგან, რომლისთვისაც როგორც წესი მუდმივი ჯირითი და მარულა მიმდინარეობს ქართული ოცნების რიგებში. მიზეზი მარტივია. გენიალური მურმან ლევანიძისა არ იყოს, ჩვენ არასდროს ვხდებით მეფის ნავში. შესაბამისად, ჩვენი შეფასებები ყოველთვის იქნება კონკრეტულ სტატისტიკაზე, ციფრებზე, რიცხვებზე დაყრდნობით, რათა არც ერთს ხელმწიფის კარიდან, სახელმწიფო კანცელარიის PR თუ სხვა ტიპის ბორდებიდან, თუ მთლად ხელმწიფის ნავიდან არ წასდეს სიტყვა ზედმეტი შესაძლო არა კომპეტენტურობაზე. მე ამითი ჩემი პრეზენტაცია დავასრულე და ცხადია მის ციფრულ ვერსიას სულ მალე Forbes-ის ვებზე და ჩვენ სხვა დიჯიტალ რესურსზე ნახავთ. მე გავაგრძელებ გიორგიმ კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიისგან სიახლეებით ცოტა კიდე დავრჩა და მაყურებელს აუცილებლად უნდა გაუზიაროთ. მაგთი და ჯეოსელი კონკურენციის პირობებს არღვევენ და საჭარო უწყებებს დემპინგურ ფასად ემსახურებიან. ასეთია მარეგულირებელი კომისიის დასკვნა. საუბარია კონსოლიდირებული ტენდერის ტარიფებზე, რომლითაც ორივე კომპანიას წლების განმავლობაში ემსახურებოდა საჯარო სექტორში დასაქმებულ აბონენტებს. მარეგულირებელმა შესწავლის შემდეგ გაარკვია, რომ ზარალმა 2017 წელს მაგთის შემთხვევაში 32 მილიონი ჯეოსელის შემთხვევაში კი 7 მილიონი ლარი შეადგინა, რის კომპენსირებასაც კომპანიები სხვა წყაროებიდან ახდენდნენ. ეს კი ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონის დარღვევაა, რადგან კომუნიკაციის პირობებს არღვევს. ამ საკითხთან დაკავშირებით კომისიის ხდომაზე შედგა გუშინ მსჯელობა, თუმცა კომპანიების თხოვნით პროცესი ერთი კვირით გადაიდო. სწორედ ერთი კვირის თავზე უნდა გაირკვეს, რა სანქციას დააკისრებს კომისია მობილურ ოპერატორებს. ქონდა თუ არა მაგთიკომს კონსოლიდირებული ტენდერის ფარგლებში აბონენტების მიერ ნაყიდი მეგაბაიტების განვლობის უფლება. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარის კიდევ ერთი განმარტება იყო გუშინ ამასთან დაკავშირებით და კახაბექაური ამბობს, რომ საკითხზე მოკვლევა ხორციელდება. კომისია უახლოეს პერიოდში გაავრცელებს განცხადებას ამ თემაზე, ამბობს ბექაური. ძველი კონსოლიდირებული ტენდერის ვადა 1 მარტს ამოიწურა. 2 მარტს კი ახალი ტენდერის შედეგები გახდა ცნობილი, რის შემდეგაც მაგთიკომ აბონენტებს შეძენილი მეგაბაიტები გააუქმა და ინტერნეტ პაკეტების ახალი ტარიფებით შეძენა შესთავაზა. ეს აბონენტთა უკმაყოფილების მიზეზი გახდა. სწორედ ამაზე ველოდებით პასუხს კომუნიკაციების ეროვნული კომისიისგან, რომელიც როგორც ამბობს, რამდენიმე დღეში განცხადებას ამ საკითხზე გაავრცელებს, აი რაც შეეხება დანარჩენს, ერთ კვირაში კიდევ უფრო მეტი გვეცოდინება. ამასობაში საერთაშორისო სავალუტო ფონდი კიდევ ერთ მნიშვნელოვან განცხადებას აკეთებს. ფონდი აღნიშნავს, რომ კორუფციასთან ბრძოლის ღონისძიებები შესაძლებლობებს უხსნის კერძო კომპანიებსაც, მაგალითად იგივე საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოსა და ბირთვული ჯგუფს შორის გაფორმებულ ხელშეკრულება მოყავს, მაგალითად, რომლის შედეგადაც მიწის რეგისტრაცია ბლოკჩეინ ტექნოლოგიით ხდება. სავალუტო ფონდი აღნიშნავს, რომ ბლოკჩეინში განთავსებული ინფორმაციის მოპარვა ან შეცვლა პრაქტიკულად შეუძლებელია. და ეს არ არის ყველაფერი, რაც ჩვენ დღეს გველის, საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი მთელი შემდგომი საქმიანი დილის განმავლობაში. 7 მარტს საქმიანად იწყებენ. მერიმა ზუბცევიჩი, ერიკა კვაპილოვა, ნაზი ბურდულაძე, შორენა ლორთქიფანიძე, ვიქტორ დიდიშვილი, ირაკლი ბოკუჩავა, ნათია სვანიძე, მარიამ ლაპიაშვილი, ივაჭ ყონია სტუმარი, გია პირადაშვილი იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. მთავრობა ბაკურიანის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმას ამტკიცებს, რომელიც ინფრასტრუქტურის სწორ განვითარებასთან ერთად მკაცრ რეგულაციებსაც მოიცავს. სოფელ მარტყოფში თაბაშირის მასალების მწარმოებელი საწარმო შეიქმნება. კომპანია ტყიბულის მთის ჩაი სოფელ ძიროვანში თითქმის 20 ჰექტარზე ჩაის პლანტაციის სრულ რეაბილიტაციას ჩაატარებს. საკებარი ამბებიც გვაქვს, არცლათ ესეა საქმე, მაშინ როცა სხვა მუნიციპალიტეტები თბილისს არ გულისხმობ, თან გათვალისწინებით, რომ ისინი და სხვადასხვა რაიონული მუნიციპალიტეტები მეტროპოლიტენის აეროდრომების მომსახურების გადასახადს აწესებენ, აგერ ჩემო ბატონო ხარაგაულის მერმა აიპების გაუქმება გადაწყვიტა და ოპტიმიზაციის დასაწყებად თანხმობის მისაღებად ადგილობრივ დეპუტატებსაც მიმართად ვერ წარმოიდგენდით ალბათ, რომ ხარაგაულში არც მეტი არც ნაკლები 16 IP ფუნქციონირებდა და ოპტიმიზაციის შემდეგ კი მხოლოდ 7 გააგრძელებს ფუნქციონირებას. ნიკო თოფურიძე ხარაგაულის მერია
ბატონი ნიკოლოზი რეორგანიზაციის შემდეგ სწორედ ცვლილებები აი რასაბოლოო სახეს მიიღებს ვერ აკონკრეტებს, თუმცა გზავნილი ძალიან მკვეთრი და ნათელია, რომ აუცილებელია IP-ების სფეროების მიხედვით დაჯგუფება, რომ მაქსიმალურად მოხდეს მათი უფრო ეფექტური, მოქნილი და შედეგიანი გამოყენება თუ საქმიანობა. რაც ბუნებრივად საკმაოდ სერიოზულად დაზოგავს ხარჯებს, მათ შორის ადმინისტრაციულსაც. სხდომაზე რა თქმა უნდა ამ ამბავს ახლა როგორ იქნებოდა სხვანაირად მოწინააღმდეგების გამოუჩნდნენ, მაგრამ შედეგად მიღებულია ის, რაც მგონია რომ ფედერალური მთავრობისთვისაც არის სამაგალითო, ხარაგაულში 9 IP-ით ნაკლები იფუნქციონირებს. მიბაძეთ ხარაგაულის მერს, წარმატებები ნიკო თოფურიძეს. ანა ლაპიაშვილი გვერდება კვლავ, ეხლა უკვე მისი ბიზნეს ნიუსების დრო არის, რომელსაც იმედია ჩავატებთ საიმისოთ, ანა რომ მე უკვე გადავიდეთ სტანციურ მასპინძლობას. შესაძლებელია ბიზნეს სიახლეები გველდება სულ რამდენიმე წამში და დაგველოდოთ ძალიან საინტერესო ამბები გვაქვს შემონახული. რუსანასთან საბრძოლველად USAID-მა 3.5 მილიონი გამოყო შესაბამისი მემორანდუმი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოსთან ერთად გაფორმდა. USAID-ის ადმინისტრატორის მოადგილე ევროპისა და ევრაზიის ქვეყნებში ამბობს, რომ მზად არიან აქტიურად ჩაერთონ პრობლემის გადასაჭრელ ღონისძიებებში. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი ბათუმში ნაპირ დაცვით სამუშაოებს ახორციელებს. პროექტი აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და მისი ღირებულება დაახლოებით 56 მილიონი ლარია. სამუშაოები მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა და მისმა მოადგილემ დაათვალიერეს. ბათუმის ნაპირ დაცვის პროექტი დაახლოებით 2 კილომეტრი ნაპირსამაგრი ნაგებობების მოწყობას, სანაპირო ზოლის აღდგენას და დაზიანებული ბულვარის სრულ რეაბილიტაციას ითვალისწინებს. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის სათაო ოფისიდან ექსპერტების ჯგუფი ქვეყნის პოტენციალისა და არსებული მდგომარეობის შესაფასებლად გსტუმრობს. ვიზიტი საქართველოს პრემიერ-მინისტრის ლოზანაში ყოფნის პერიოდში დაიგეგმა, როდესაც კვირიკაშვილი ოლიმპიური კომიტეტის თავმჯდომარეს ტომას ბახს შეხვდა, სადაც განიხილეს სამომავლო თანამშრომლობის შესაძლებლობები და პერსპექტივები. ექსპერტები ვიზიტის ფარგლებში საქართველოს მთავრობის წევრებს შეხვდებიან. დღეს მოინახულებენ გუდაურს და ყაზბეგს, ხვალ უკვე ბორჯომ ბაკურიანს. საქართველოს მთავრობის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი სამთო კურორტების განვითარება და სწორედ ამ საკითხებზე მოხდება ინფორმაციის გაცვლა და შესაბამისად მიღება რჩევების. მთავრობა ბაკურიანის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმასაც ამტკიცებს, რომელიც ინფრასტრუქტურის სწორ განვითარებასთან ერთად მკაც რეგულაციებს მოიცავს. მთავრობის ხდომაზე განიხილეს ეს საკითხი გუშინ. პრემიერის შეფასებით ახალი რეგულაციები ხელს ბაკურიანის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის 4 სეზონის სამთო კურორტად გარდაქმნას შეუწყობს. ჩვენ დღეს უკვე პრაქტიკულად ვაწესებთ ძალიან მკაც რეგულაციებს და ეს მოიცავს გარდა იმისა, რომ გათვალისწინებულია ინფრასტრუქტურის სწორი განვითარება, სასრიალო ტრასების სიგრძის გაზრდას, ერთმანეთთან დაკავშირებას, ასევე ეგრეთ წოდებული წრე ბაკურიანში მოგეხსენებათ წრის შიდა ტერიტორიის პარკად ჩამოყალიბებას, მდინარე ბაკურიანულას რესურსის სარეკრეაციო გამოყენებას, რეკრეაციული სივრცეების შექმნას, საბავშვო მოედნების, კემპინგების, საფეხმავლო გზების, პარკირების მოწესრიგებას და ასე შემდეგ. სახელმწიფო პროგრამის საწარმოო საქართველოში ფარგლებში სოფელ მარტყოფში თაბაშირის მასალების მწარმოებელი საწარმო შეიქმნება. პროექტს კომპანია პარტნიორი განახორციელებს, რისთვისაც გარდაბნის მუნიციპალიტეტში სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება პირდაპირ მიყიდვის ფორმით გადაიცემა. საწარმოს გასახსნელად კომპანია 220,000 ლარის ინვესტიციას ჩადებს.
ასეთი იყო ბიზნესი ახლებების პირველი ნაწილი, დაუცილებლად უნდა დაელოდოთ მეორე კოლაჟსაც, ახლა კი დრო არის რომ საავტო მიმოხილვას გავეცნოთ. ლარი დოლართან მიმართებით გამყარების ტრენდს ინარჩუნებს. დოლარი თეთრზე მეტით გაუფასურდა და 2 ლარი და 45 თეთრი ღირს გაუფასურდა ევროც და 3 ლარა და 1 თეთრად ფასობს. ლირა საყიდლად 64 თეთრი დაგჭირდებათ. ფუნტის შეძენით სურველებმა კი 1/1-ზე 3 ლარი და 38 თეთრი უნდა გადაიხადოთ. გასულ წელს ბიზნეს სექტორმა პოზიტიური მაჩვენებლებით დაასრულა. საქსტატი აქვეყნებს სექტორალურად ბრუნვის მოცულობებს 2017 წლის მეოთხე კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 21%-იანი ზრდა არის, 21.5%-იანი ზრდა არის და ჯამურად კი თანხაში ამან 21 მილიარდ 500 მილიონი შეადგინა. ზრდის ტენდენციით ხასიათდება ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელიც 2017 წლის მეოთხე კვარტალში მისი მოცულობა 10.5 მილიარდი ლარით განისაზღვრა, რაც 19.5%-ით აღემატება გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. ამავე პერიოდში მთლიანი ბრუნვის 44% მოდის მსხვილ ბიზნესზე, 21% საშუალოზე, ხოლო 34% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. მცირედით განსხვავებული მდგომარეობა პროდუქციის მთლიანი გამოშვების შემთხვევაში მსხვილ ბიზნესზე, რომელზეც მოდის 38%, საშუალოზე 25%, ხოლო მცირე ბიზნესზე 26%. აღსანიშნავია ისიც, რომ 2017 წლის მეოთხე კვარტალში ბიზნეს სექტორის ბრუნვის სტრუქტურაში ყველაზე მაღალი წილი 47.3% მოდის სწორედ ვაჭრობის დარგზე. კარგი. ხვალ ბიჩევნია მე უფრო დეტალურად დავამუშავოთ ჩვენი სტატისტიკის აღნიშნული მაჩვენებელი. მით უმეტეს მაჩვენებლები უაცრავად, მით უმეტეს საკმაოდ მნიშვნელოვანი მიმართულებები არის გამოკვეთილი, რომელიც რაღაცა გარკვეულ ტრენდის საფუძველსაც მოგცემს. ამიტომ ახლა ვინაცვლებ უკვე ჩვენი კიდევ ერთი ტრადიციული რუბრიკისკენ, რომელიც არის ამინდის პროგნოზი და მას ცხადია ტრადიციულად ანა ლაპიაშვილი შემოგთავაზებს. ანა, რა სიურპრიზი აქვს მომზადებული თუ ყველაფერი გუშინდელთან შედარებით ნათელია გარემოს ეროვნულ სააგენტოს ინფორმაციებზე დაღნობ. გუშინდელთან შედარებით ნამდვილად ნათელია, გიორგი. რა მათ ემოციებზე. იმიტომ რომ აუცრება. ნალექი უმეტესად არ არის. ჯვარდებიან, ხორწინდებიან თუ იხოცებიან, ვერ გაიგებ ვერასდროს. თავი გადაცემის ბოლომდე იყვნენ და ეს გადაცემა არჩეულებრივად უნდა ჩავატაროთ. მნიშვნელოვანი ამბავი მაქვს ის, რომ დღეს ნაკლებად წვიმს ქალაქებში, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ განპირობებული ამინდი იქნება ძირითადად ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასებისა და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან შევამავალი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექო დღე იქნება. აღმოსავლეთში ზოგან მცირე წვიმა და ნისლი. დასავლეთ საქართველოში ზოგან აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი ციქროლებს. სოხუმში 21 გრადუსიან ავარაუდები, ბათუმში დღის განმავლობაში 20 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა, ქობულეთში 21, ფოთში 22 გრადუსამდე იქნება, ქუთაისში 20 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში 21, ოზურგეთში 23, ონში 14 გრადუსი იქნება, გორში 16, ცხინვალში ასევე უნალექო დღე იქნება და 15 გრადუსი, მარნეულში მხოლოდ 14, რუსთავშიც ანალოგიურად 14 გრადუსიან ავარაუდები. ახალციხეში დილის საათებში შესაძლოა იყოს მცირე წვიმა და 14 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ანალოგიურად დილის საათებში შეიძლება იწვიმოს ბორჯომში და 13 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა. ბაკურიანში მხოლოდ 8 გრადუს ველოდებით, ახალქალაქში 7 გრადუს, სტეფანწმინდაში კი 6. თელავში დილის საათებში მცირე წვიმა და ნისლიან ავარაუდები და 12 გრადუსი. აი რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დილით იწვიმებს, ყოველ შემთხვევაში წვიმდა კიდეც, ნისლი იქნება და იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი 13 გრადუსი დაფიქსირდება. მადლობა ანა, გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე ჩვენი სტუმრები უკვე ზოვრეთის პირველში არიან. დავიწყოთ მას მიღლობას და საქმიანი დილის კიდევ ერთ საკმაოდ საინტერესო ნაწილს. დროებით.
თბილისი დღეს პირველად საერთაშორისო ინიციატივას დაურეკოთ ზარი გენდერული თანასწორობისათვის მასპინძელია. საქართველოს საფონდო ბირჟის საერთაშორისო საფინანსო კოოპერაციის კორპორაციის სიდას და გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენლები გენდერული თანასწორობის საკითხებზე იმსჯელებენ სულ რამდენიმე საათში. ამ შეკრებას აქვს მიზანი ეკონომიკური განვითარებისა და ზრდისათვის გენდერული თანასწორობის მნიშვნელობაზე ხაზგასმა. უფრო მეტს რაზე იქნება მსჯელობა და რა შედეგს ელოდებიან ორგანიზატორები ამ შეკრებისგან სტუმრები გვეტყვიან. დღეს სტუმრები ორგანიზატორების სტატუსით და ყველანაირი სტატუსით ძალიან წარმომადგენლობითია დილა ადრიან, მერიმა ზუმცევიჩი IFC-ის კორპორაციული მართვის პროგრამის ხელმძღვანელი ევროპასა და ცენტრალურ აზიაში, ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ერიკა კვაპილოვა, გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელი საქართველოში და ჩვენთან ერთად არის ნაზი ბურდულაძე, სიდას ქალთა გაძლიერების მიმართულების კოორდინატორი. ყოველთვის ვიცოდი, რომ სიდას ეს მიმართულება განსაკუთრებით არ უშვებს შანს ხელიდან, ზვიად დევდარიანს ეგარ შევახსენო. მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. Great to have you here with us. Very important event. ჩვენ სტუდიაში ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო, რომელიც ჩვენ რამდენიმე წუთის წინ გამოვაცხადეთ. სხვათა შორის ჩვენ გვექნება დღევანდელი სტრიმის პირდაპირი გაშუქება ქალთა ნარატივში, რომელიც არის ერთგვარი სპეციალური პორტალი არსებობს ინტერნეტში ამისათვის, რა არის ამ ღონისძიების სახელი და რა იქნება მთავარი შეტყობინება. ჩვენი ინიციატივის სახელი არის დავრეკოთ ზარი გენდერული თანასწორობისათვის. ეს არის გლობალური ღონისძიება, რომელიც წელს დაახლოებით 50-ზე მეტ კომპანიას მოიცავს და მისი მიზანია იმის დემონსტრირება, რომ კერძო ბიზნესი უნდა ემსახურებოდეს ქალების წახალისებას და მათი ქმედით უნარიანობის დაწინაურებას. საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი. რამდენიმე დღის წინ საუბრობდი სწორედ იმაზე, რომ ამ ღონისძიების ორგანიზატორები არიან ძალიან განსხვავებული პროფილის მქონე კომპანიები, არიან არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, კერძო კომპანიები და ისინი გაერთიანებულნი არიან ერთი დევიზის გარშემო. არის თუ არა ეს მხოლოდ ასე ვთქვათ გლობალური მიმართულება თუ იმის ხაზგასმა, რომ საქართველოს სიტუაცია არის უნიკალური. ეს არის პირველი ღონისძიება, რომელიც ტარდება საქართველოში ამ პროფილით და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია ქალთა როლზე საუბარი, რომელიც მათ გააჩნიათ ბიზნესში, კერძო სექტორში და რა დადებითი შედეგები ექნებოდა ამ ყველაფერს, თუ კი უფრო დაწინაურდებოდა მათი როლი. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რათა დავაწინაუროთ ქალთა უფლებები, დავუხსნათ ბიზნეს წარმომადგენლებს, თუ რატომ არის უმჯობესი ქალთა მონაწილეობა იქნეს დაწინაურებული და რატომ არის ეს საერთო ჯამში ბიზნესისათვის კარგი და ეს არ არის მხოლოდ ადამიანთა უფლებების პროფილის პრობლემა. თუ კი ჩვენ განვიხილავთ საერთო სურათს, არა მხოლოდ ამ ღონისძიებას, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენი ოფისი საქართველოში არის გაეროს წარმომადგენელი, რა არის ის მთავარი მიმართულებები, რომელსაც ხაზი უნდა გაესვას უფრო მეტად. ჩვენ მხოლოდ ვისაუბროთ ამაზე, თუ არსებობს კონკრეტული ნაბიჯები, რომელიც უკვე გადადგმულია, ან უნდა გადაიდგას მომავალში, ან გაქვთ თუ არა კონკრეტული გეგმა, რომელიც აუცილებლად უნდა შესრულდეს ამ სიტუაციის გასაუმჯობესებლად. როგორც მერიმამ თქვა, ღონისძიების მთავარი მიზანი არის ქალთა წახალისება, მათი წვლილის ხაზგასმა, მაგრამ მე ასევე მინდა ხაზი გავუსვა იმას, რომ კერძო ბიზნესს აქვს ასევე ძალიან მნიშვნელოვანი როლი ამ ყველაფერში, რადგან ქალები არ არიან მხოლოდ კომპანიებისა და ბიზნეს ორგანიზაციების წევრები, ისინი არიან საზოგადოების წევრებიც და ის მათ შეაქვთ ყოველდღიური წვლილი საზოგადოების განვითარებაში. შესაბამისად, როგორც კერძო ბიზნესში, ასევე კერძო ბიზნეს ფარგლებს გარეთ, მათი როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი და არის უამრავ
ნიმუშეობი მაგალითი იმისა თუ როგორ უჭერს მხარს კერძო ბიზნესი ქალთა როლს და როგორ იბრძვის ქალთა ჩაგვრის წინააღმდეგ. ჩვენ გვაქვს მაგალითები, როდესაც კერძო ბიზნესები აქცენტს აკეთებენ მცირე მეწარმე ქალბატონებზე და სწორედ ამ გზით ისინი აწინაურებენ ქალთა აქტივობებს, მათ კონტრიბუციას საზოგადოებაში. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც ქალები იღებენ შემოსავალს, დაახლოებით 90%-ს უბრუნებენ საკუთარ ოჯახს და საზოგადოებას. შესაბამისად, კერძო ბიზნესს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ქალთა როლის ზრდასა და განვითარებაში. You as a head of თქვენ როგორც რეგიონული კორპორაციის კორპორაციული მიმართულების ლიდერი IFC-ს მიმართულებით აგზავნით ერთგვარ შეტყობინებას, შეიძლება ასეც ვთქვათ, ხომ? მე ვსაუბრობ ლოკალურ დონეზეც ეს არის ერთგვარი შეტყობინება და იმის ნიმუში თუ როგორ უნდა გავაჟღეროთ ესა თუ ის, როგორ უნდა გავაკეთოთ ესა თუ ის აქცენტი კონკრეტულ პრობლემებზე. ჩვენ გვაქვს გარკვეული პრობლემები და ეს პრობლემები აუცილებლად უნდა მოგვარდეს. დიახ, რა თქმა უნდა, როგორც ინვესტორი და არსებულ ეკონომიკურ ბაზარში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წვირის შემტანი, ჩვენ როგორც ორგანიზაცია და კორპორაცია ვფლობთ საკმაოდ ვრცელ პროგრამას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მიიღონ წვდომა მდედრობითი სქესის მეწარმეებმა ამა თუ იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, ამა თუ იმ ბიზნესთან დაკავშირებით, ასევე ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ ავუხსნათ განსხვავებულ ბიზნეს წარმომადგენლობებს, თუ რა მნიშვნელობა აქვს ქალთა წახალისებას მათი აქტივობის სფეროში და რა რაოდენ მნიშვნელოვანია ქალთა მონაწილეობა იმისათვის, რათა მიიღონ უფრო მეტი შემოსავალი, უფრო მეტი ბიზნეს აქტივობა, რაც ამჟამად სამწუხაროდ არის უარყოფილი ეს პოტენციალი. ჩვენ ასევე ხაზს უსვამთ იმ გამოწვევებს, რომელიც დგას დღესდღეობით ქალთა წინაშე. შესაბამისად, ჩვენ ძალიან ბევრს მუშაობთ როგორც ბორდის დირექტორებთან ერთად და ასევე ჩვენს თანამშრომლებთან ერთად. და ჩვენ გვაქვს დაახლოებით 30%-იანი ქალთა მონაწილეობა ჩვენს შტატში. მე უფრო დეტალებში ვისაუბრებ დიდი სიამოვნებით ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ არა დღეს, რადგან დღეს არ გვაქვს ამისათვის დიდი დრო. შეგიძლიათ თუ არა თქვენ გითხრათ გაეროს ფარგლებში ქალთა როლის დაწინაურების თაობაზე რამდენიმე სიტყვა. დიახ, არ არის ამ მხრივ ძალიან სწრაფი და კონკრეტული გადაწყვეტის გზა პრობლემისა. ეს არის ხანგრძლივი პროცესი. მაგრამ კერძო სექტორი და კერძო ბიზნესი თამაშობს ძალიან მნიშვნელოვან როლს ამ მიმართულებით, რადგან ისინი არიან დამქირავებლები, დამსაქმებლები და საზოგადოებაში წვილი შემტანებიც. შესაბამისად, მათი როლი არის განუზომლად დიდი. არსებობენ ადამიანები, რომლებიც დგანან ფინანსური ოპერაციების სათავეში, არიან ადამიანები, რომლებიც დგანან ადამიანთა უფლებების დაცვის მიმართულებით სათავეში. შესაბამისად, ჩვენ ამ ყველაფერს ვუდგებით განსხვავებული კუთხეებიდან და ზოგად ჭრილში, რა თქმა უნდა, მხარს უჭერთ ქალთა უფლებების დაწინაურებას, რაც სასარგებლოა დემოკრატიისათვის, საზოგადოებისთვის და არა მხოლოდ ქალებისათვის. შესაბამისად, ჩვენ ძალიან გვსიამოვნებს, რომ ამგვარი პარტნიორობა ვითარდება უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში და ჩვენ ვიმედოვნებთ, გვექნება შესაბამისი შედეგები და წავახალისებთ გენდერულ თანასწორობას და გვექნება ხელშესახები შედეგები უახლოეს მომავალში. გადავიდეთ ჩვენ შემდეგ სტუმარზე.
დღევანდელი ღონისძიება და ეს ქსელი არის მხარდაჭერილი საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ თუ სწორად ვიცი ნორვეგიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ დიახ მათ შეაქვთ მნიშვნელოვანი წვლილი და 2018 წლის სავალდებულო კვოტა წარადგინეს უკვე შესაბამისად ჩვენ ძალიან ბევრი რამის სწავლა შეგვიძლია მათგან მოგვიყევით უფრო მეტი ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების შესახებ განვითარების რა ეტაპზე იმყოფებით დილა მშვიდობისა სასიამოვნოა ჩემი სტუმრობა თქვენს სტუდიაში სანამ განვიხილავთ იმას თუ შესაბამისი სააგენტოები რა მიმართულებით აწარმოებენ საქმიანობას ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმის ხაზგასმა რომ დღესდღეობით ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმისათვის რათა მივაღწიოთ დასახულ მიზნებს და უკვე შევთანხმდით იმასთან დაკავშირებით რომ საერთო ძალისხმების გარეშე ამგვარი მიზნების მიღწევა არის შეუძლებელი, სწორედ ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ ავიზიდოთ ბიზნეს სექტორების და კერძო სექტორების მხარდაჭერა, რადგან მათ აქვს განუზომელი გავლენა ამ მიმართულებით, ისინი თამაშობენ უზარმაზარ როლს იმისათვის, რათა დააკმაყოფილონ ის მოთხოვნილებები, რომელიც საზოგადოებას გააჩნიათ ჩვენ ამ მიმართულებით ვაკეთებთ ძალიან ბევრ რამეს 2016 წლიდან the world's largest თანამშრომლობთ მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ გლობალურ კორპორაციასთან რათა განვავითაროთ სპეციალური დოკუმენტი, სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც მოიცავს უნივერსალურ პრინციპებს ადამიანთა უფლებების შესახებ და ანტიკორუფციულ დებულებასაც შესაბამისად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც დაგვეხმარება კონკრეტული ნაბიჯების გადადგმაში და კონკრეტული შედეგების მიღწევაში. Corporate Social Responsibility Club, which formed in 2016 by SIDA. SIDA-ს დახმარებით 2016 წლიდან ამ პლატფორმების მთავარი მიზეზი დაკავშირებულია იმასთან, რომ მოხდეს ერთგვარი ინტეგრირება ბიზნეს სექტორთან, გლობალური პრინციპებთან და 2016 წლიდან ჩვენ შევქმნით ერთგვარი სამუშაო ჯგუფი, რომელიც მუშაობს ბიზნეს სექტორის მიმართულებით და ამ სამუშაო ჯგუფის წევრები არიან ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლები ძირითადად და ჩვენ მათ ვუჭერთ მხარს იმისათვის, რათა მათ განავითარონ სამოქმედო გეგმები. რატომ მანამ სანამ მათ ვუჭერთ მხარს, როგორც უკვე აღინიშნა, საქართველოს გააჩნია უზარმაზარი დღის წესრიგი, მაგრამ გვაქვს თუ არა საქართველოს მასშტაბით და მე გულისხმობ საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციას ნებისმიერი სახის დღის წესრიგი ან სამოქმედო გეგმა იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა დავაკმაყოფილოთ სტანდარტები ფლობ თუ არა უკვე ამას ამ სამოქმედო გეგმას დღესდღეობით თუ ვიხსენებით უფრო ემოციური მიმართულებით პირველ რიგში მინდა ხაზი გაუსვა იმას რომ ბიზნეს სექტორს გააჩნია უზარმაზარი პოტენციალი და ამ პოტენციალის გაცნობიერებას ვცდილობ დღესდღეობით სწორედ ამ ეტაპზე ვიმყოფებით assessment and like this is the assessment in gender perspective like და ეს არის ერთგვარი შეფასება გენდერული პერსპექტივით თუ იმის გაცნობიერება თუ რა პრობლემები არსებობს გენდერული მიმართულებით სწორედ ამ პრობლემების იდენტიფიცირების შემდეგ ჩვენ განავითარებთ რეკომენდაციებს კომპანიებისათვის სწორედ იმ მოთხოვნილებებზე დაყრდნობით რომელიც ამ კომპანიებს გააჩნიათ და შემდეგ უკვე ავითარებთ სამოქმედო გეგმას რომელიც არის რა თქმა უნდა პრაქტიკული და მორგებულია კომპანიების მოთხოვნილებებზე ეს არის ახალი მიდგომა და ამგვარ პრაქტიკას არ აქვს დიდი ისტორია საქართველოში მაგრამ პროცესი არის მიმდინარე და შესაბამისად ჩვენ
ვსწავლობთ ახალ და ახალ ინფორმაციას. თქვენ შეგვიძლიათ უფრო მეტი დეტალების მოხმობა, უფრო მეტი დეტალებზე აქცენტის გაკეთება. დიახ, ჩვენ ჩავატარეთ შევადგინეთ შეფასების დოკუმენტი 2016 წელს და M-Square-ისა და აჭარა გრუპის კომპანიებთან თანამშრომლობით ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ ქალთა გარკვეული რაოდენობა გადაწყვეტილებების მიღების მიმართულებით იყო გაცილებით დაბალი ვიდრე მამაკაცებისა და ამის შემდეგ ჩვენ განვავითარეთ სამოქმედო გეგმები, მხარი დაუჭირეთ გარკვეული პოლიტიკური დოკუმენტის განვითარებას გენდერული მიმართულებით და მოქმედებაში მივიღეთ ეს ზემოთ აღნიშნული გეგმები და სწორედ ამის შემდეგ ყველაზე უმაღლეს მენეჯერულ პოზიციებზე ქალთა დანიშნულ ქალთა რაოდენობა გაიზარდა და დღესდღეობით ზემოთ აღნიშნულ ერთ-ერთ კომპანიაში 52 ქალბატონი მუშაობს, 52 ქალბატონია დასაქმებული, აქედან 5 არის უმაღლეს პოზიციაზე დანიშნული. ჩვენ უკვე აღნიშნეთ ტრენინგები, განსხვავებული სასწავლო პროგრამები, რომლებიც ეხმარება კომპანიებს იმაში, რომ მიაწოდოს მათ უფრო მეტი ინფორმაცია ადამიანთა უფლებების, გენდერული თანასწორობის და მუშათა უფლებების შესახებ. ეს არის ერთგვარი кейსი, რათა დავინახოთ უფრო მეტი შედეგები ახლო მომავალში. თქვენ გაიგეთ ჩემი შენიშვნებასთან დაკავშირებით ემოციები იყო პრიორიტეტული საქართველოში უფრო ვიდრე სამოქმედო გეგმები, როგორია თქვენი კომენტარი ამასთან დაკავშირებით? მე არ მინდა აქცენტი გავაკეთოთ მხოლოდ საუბრებზე და არა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმაზე. ეს არ არის უბრალოდ სურვილი და უბრალოდ საუბარი. მე ვფიქრობ, რომ დღესდღეობით ეს მიმართულება არის ძალიან აქტუალური და ადამიანები მუშაობენ ამ მიმართულებით ძალიან ძიმედ და ძალიან კარგად და როგორც ერიკამ აღნიშნა ქალთა ჩართულობა ბიზნეს სექტორში არ არის მხოლოდ სასარგებლო ქალებისათვის, ეს არის სასარგებლო ზოგადად ქვეყნისათვის, საზოგადოებისათვის. არსებობს არაერთი კვლევა, რომელიც ადასტურებს, რომ საზოგადოებისათვის და კერძო სექტორისათვის ამგვარი ჩართულობა და ქალთა წახალისება არის ძალიან სასარგებლო. პირველ რიგში ინვესტორებმა უნდა გააცნობიერონ ეს ყველაფერი, რადგან მათ გააჩნიათ გავლენა ბიზნეს საზოგადოებაზე იმისათვის, რათა დაეხმარონ ამ სფეროს გენდერული თანასწორობის დამყარებაში. ასევე გავლენა უნდა წამოვიდეს საგანმანათლებლო სისტემიდან, რა თქმა უნდა, საიდანაც იწყება მცველებათა ერთგვარი ჯაჭვი. მე არ ვფიქრობ, რომ საქართველო მხოლოდ ემოციური განვითარების ეტაპზე იმყოფება ამჟამად. ეს მხოლოდ ზოგადი შენიშვნა იყო ჩემგან, როგორც მე აღნიშნე, ემოციები სულაც არ არის ნეგატიური ფაქტორი, მაგრამ მათ აქვს თავისი ადგილი და ამ მიმართულებით გადაიდგა კონკრეტული ნაბიჯები, როგორც უკვე აღინიშნა, რამდენიმე კომპანია ძალიან დაინტერესებულია ამ მიმართულებით, რომ წაახალისონ ქალთა უფლებები და დააწინაურონ ქალები მათი ჩართულობა და საქართველოში ეს პრაქტიკა საკმაოდ აქტიურად არის გატარებული ამჟამად. ქალის როლი სამსახურში, ქალის როლი საზოგადოებაში, ქალის როლი ქვეყანაში. ეს არის საკმაოდ განვითარების საკმაოდ ვრცელი გზა, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ ის პერსპექტივა, რომელიც დღეს გვესახება, არის საკმაოდ ოპტიმისტური, ვინაიდან ეს მოძრაობა, მე შემიძლია ვუწოდო ამას, რომ მოძრაობა არის საკმაოდ დიდი და აერთიანებს იმ კომპანიებს, რომლებიც დაინტერესებულნი არიან ქალთა უფლებების დაწინაურებით და ისინი მუდმივად ახდენენ იმის რეპორტირებას, იმ ანგარიშის
წარმოებას თუ რის გაკეთებას აპირებენ, ისინი არ საუბრობენ მხოლოდ და მხოლოდ სიტყვებით, ისინი აკეთებენ განაცხადს საკუთარი მოქმედებითაც. ეს არის დაკავშირებული მოტივაციასთანაც, ისინი ხედავენ რა სარგებელს იღებენ ამ ყველაფრისგან, შესაბამისად ხდებიან უფრო და უფრო მოტივირებულნი, რათა წაახალისონ ქალთა ჩართულობა და ვიმედოვნებ, რომ მომავალში კიდევ უფრო გაიზრდება გენდერული თანასწორობა, რადგან ეს არის ახალი პროცესი, ახალი მიდგომა, რომელიც საჭიროებს უფრო მეტ ძალისხმევას. Switzerland spirit in BNG's here on Pirveli just სულისკვეთება, რომელიც ჩვენს ეთერში გაჟღერდა დღესდღეობით და წარმოდგენილი იყო ჩვენი სტუმრების მიერ. მათ აღნიშნეს ორი ქართული კომპანია, აჭარა გრუპი და ემყვავიანეთი, მაგრამ არის არაერთი სხვა კომპანიაც, რომელიც ჩართულია ამ საქმიანობაში და მე ვიქნები ძალიან ბედნიერ თუ კი მათაც ექნებათ საშუალება ჩვენს ეთერში საკუთარი საქმიანობის გაჟღერებისა. დიდი მადლობა ვიზიტისათვის. Tomorrow we have International Women's Day, so გვაქვს ქალთა საერთაშორისო დღე და as well, why not? So მერი მაზუცევიჩი IFC-ის კორპორაციული მართვის პროგრამის ხელმძღვანელი ჩემო ბატონო, ევროპასა და ცენტრალურ აზიაში ჩვენთან ერთად იყო ერიკა კვაპილოვა, იგი გაეროს ქალთა ორგანიზაციის წარმომადგენელი გახლავთ საქართველოში და აქვსტუმრობდა ნაზი ბურდულაძე, იგი სიდას ქალთა გაძლიერების მიმართულების კოორდინატორი გახლავთ. წეგან ერიკასთან საუბარში მოვასწარი ამ აღმენიშნა, რომ 11 საათისთვის 11 საათისთვის ჩვენ გვექნება ჩართვა პირდაპირ ამ მონიზებიდან მარიამ ადამია ჩაერთება ქალების ნარატივს და გვეტყვის უფრო მეტს ამ მონიზების შესახებ, რომელსაც ხადია გაცილებით მეტ ყურადღებას დავუთმოთ. მოგვეცით ცოტა დრო დატკბით რეკლამით, ვიდრე ჩვენ გავაცილებთ სტუმრებს. თავრობა იმერეთის აგროზონის განვითარების პროექტს იწყებს, რომელიც კერძო სექტორის, კერძო საჯარო პარტნიორობის მოდელით განხორციელდება. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ინიციატივით ბიზნესის სასამართლო ხელისუფლება და ბიზნეს ასოციაციები სასამართლო ხელისუფლებაში არსებულ პრობლემებზე სასაუბროდ და სამსჯელოდ შეიკრიბნენ. რომელია საუკეთესო ქვეყნები ბიზნესის დასაწყებად. სულ რამდენიმე წამში ანუკა ჯოხაძის სიუჟეტის კელით. შეერთებული შტატები, გერმანია, თურქეთი, დიდი ბრიტანეთი, არაბთა გაერთიანებული საამიროები და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა. აი ამ 6 ქვეყანას საქართველოსთან მიმართებაში აერთიანებს ის, რომ საქართველოს აქ კომერციული ატაშეები ეყოლება. როგორც პრემიერ-მინისტრმა გუშინ თავრობის ხდომაზე განაცხადა, ეს მხოლოდ პირველი ეტაპია საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ კომერციული ატაშეს თანამდებობაზე კონკურსი უკვე გამოაცხადა. კონკურსში მონაწილეობის მიღება მსურველებს შემდეგი 2 კვირის განმავლობაში შეეძლება, შემდეგ კი 6-3-4 თვის ვადაში თავად სამინისტროში არჩევს. აი რაც შეეხება კრიტერიუმებს დაინტერესებული პირებისათვის, კანდიდატს მოეთხოვება არანაკლებ 5 წლიანი სამუშაო გამოცდილება კერძო სექტორში, საერთაშორისო ვაჭრობის ან ინვესტიციების მიმართულებით ან საფინანსო სექტორში, ასევე ხელმძღვანელ თანამდებობაზე მუშაობის არანაკლებ 3 წლიანი გამოცდილება. არანაკლებ 5 წლიანი სამუშაო გამოცდილება საჯარო სტრუქტურაში საერთაშორისო ეკონომიკური მიმართულებით, ასევე ხელმძღვანელ თანამდებობაზე მუშაობის არანაკლებ 3 წლიანი გამოცდილება. კონკრეტული ქვეყნების მიხედვით დადგენილია ასევე უცხოენების ცოდნის ვალდებულებაც. ეს ვალდებულება ატაშეობის მიღმაც რო გავრცელდეს, ეს იქნება დიპლომატიური რანგის მქონე. ატაშეების მთავარი ფუნქცია იქნება ინვესტიციების მოზიდვა და სწორედ ექსპორტის ხელშეწყობა. ახლა კი ნამდვილად მოусმინოთ გიორგი კვირიკაშვილს. ეს იქნება დიპლომატიური რანგის მქონე თანამშრომელი, რომლის მოვალეობაც უშუალოდ იქნება საქართველოსთან ექსპორტის სახალისება, ექსპორტიორების უფლებების დაცვა, ინვესტიციების შემოტანა ჩვენს ქვეყანაში, ახალი ტექნოლოგიების შემოტანა
და ჩვენ ვიწყებთ 6 საპილოტე ქვეყნიდან, შევარჩიეთ ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა, თურქეთის რესპუბლიკა, დიდი ბრიტანეთი, არაბთა გაერთიანებული საემიროები და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა. ეს რა თქმა უნდა არის დასაწყისი ამ ატაშეებს, რომლებიც ამ ქვეყნებში იქნებიან დისლოცირებული, მათ ექნებათ ასევე ფუნქცია, რომ გეოგრაფიულად ახლოს მყოფი ქვეყნების არეალიც მოიცვან, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ პრიორიტეტულ ბაზრებზე კომერციული ატაშეების დისლოცირებას და ეს იქნება ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული საქართველოსთან ექსპორტის სახალისებისთვის და საქართველოში ინვესტიციების შემოტანისთვის. აი, რაც შეეხება კომერციული ატაშეების ფუნქციებს, მათ დამათი დაფარვის ქვეყნებს, ამაზე დიმიტრი კულსიშვილმაც დეტალურად ისაუბრა. პირველი ვიცე-პრემიერის განმარტებით, პირველ ეტაპზე 6 კომერციულ ატაშეს ერთდროულად რამდენიმე ქვეყნის დაფარვა მოუწევს, საინტერესო შეკითხვა და პასუხი იყო მათი მუშაობის ეფექტიანობის გაზომვასთან დაკავშირებით. კომერციულ ატაშეებს ექნებათ რაოდენობრივი გეგმები და ექნებათ ფუნქციონალური გეგმები, რომელიც შეთანხმებული იქნება, რა თქმა უნდა, სამინისტროს შიგნით. ჩვენ გვეწოდინება კონკრეტულად ის ნიშნულები და ის სამიზნე მაჩვენებლები, საითაც უნდა წავიდეს კომერციული ატაშე თავის საქმიანობაში და როგორც უნდა შეფასდეს თვითონ პროცესი შერჩევის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაიკავებს სადღაც 3 თვეს, იმიტომ რომ აქ არის საკმაოდ სკრუპულოზურად გაწერილი მთლიანად შერჩევის პროცესი. ატაშეები არ მოვლენ, ასე ვთქვათ, სწორ ადგილას და მათ ნოლიდან არ ექნებათ სამუშაო დასაწყები, ანუ მათ რეალურად დახვდებათ გამზადებული მათ შორის ანალიტიკაც და მათ შორის სამიზნე ჯგუფებიც, ორი სხვადასხვა მიმართულება, რაც ძირითად ვალდებულებებში შევა კომერციული ატაშეების, რა თქმა უნდა, ეს არის პირველ რიგში ჩვენი საექსპორტო პროდუქციის გაყიდვების ხელშეწყობა და მეორე ეს არის ინვესტიციების მოზიდვა. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ინვესტიციების მოზიდვაზე, რა თქმა უნდა, აქ არის საუბარი მათ შორის მაღალტექნოლოგიურ ინვესტიციებზე, სოდნის გადმოტანაზე და გაზიარებაზე და შესაბამისად ეს მიმართულება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მთავრობის ხდომიდან წამოღებულ სხვა სიახლეებზე და არამხოლოდ მთავრობის ხდომიდან უკვე ანა ლაპიაშვილი გააგრძელებს სწორედ ბიზნეს სიახლეებით. იგი ახლა წარსდგება თავისი საინფორმაციო კოლაჟით საქმიანი მაყურებლის წინაშე. კიდევ ერთხელ მივესალმები მაყურებლებს. გუშინ გიორგი კვირიკაშვილმა თქვა, რომ მთავრობა იმერეთის აგროზონის განვითარების პროექტს იწყებს, რომელიც კერძო საჯარო პარტნიორობის მოდელით განხორციელდება და ჯამური ინვესტიციის ღირებულება დაახლოებით 100 მილიონი ლარი იქნება. პრემიერი ამბობს, რომ პროექტის მიზანია დაეხმაროს კერძო სექტორს, მწვანელის და სხვა სასოფლო-სამეურნეო პროდუქტის იმ რაოდენობით და ხარისხით წარმოებაში, რაც უზრუნველყოფს ევროკავშირის ბაზრებზე სტაბილურ მიწოდებას, რადგან, როგორც გიორგი კვირიკაშვილმა აღნიშნა, მოთხოვნა არის. სამაგიეროდ არ არის საკმარისი რაოდენობის და შესაბამისი ხარისხის პროდუქცია საქართველოსთან. იქნება ტრადიციული დარგის იმერეთისთვის სასაფხურო მეურნეობების განვითარება, ადგილობრივი არსებული მეწარმეებისთვის ხელშეწყობა, იმ მოცულობის განვითარება, რომელიც ჩვენ გვჭირდება, რომ სტანდარტირებული, უნიფიცირებული ხარისხის მქონე ქართული პროდუქცია გავიტანოთ მაღალ მოთხოვნად, მაღალი სტანდარტების მქონე ბაზრებზე, როგორც არის ევროკავშირის ბაზარი და სხვა ბაზრები. ეს გულისხმობს როგორც სათბურების შენებლობას, ასევე სამაცივრო მეურნეობების, სასაწყობე მეურნეობების. მოგეხსენებათ, ჩვენ ასევე ორ ლოგისტიკურ ზონას ვაკეთებთ საქართველოში. ერთი იქნება იმერეთში, კოპიტნარის აეროდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე, მეორე იქნება აღმოსავლეთში, თბილისის რუსთავთან ახლოს. და სწორედ იმერეთის აგროზონის და ლოგისტიკური ცენტრის ერთობლიობა ძალიან მნიშვნელოვან ბიძგს მიცემს იმერეთის განვითარებას. სასათბურე კლასტერის 100 მილიონიან პროექტში მონაწილეობა ყველა შეუძლია. გარემოს და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, საქართველოს ყველა მოქალაქის და ქვეყნის ტერიტორიაზე რეგისტრირებულ ყველა იურიდიულ პირს ექნება უფლება მიიღოს მონაწილეობა. მთავარი მოთხოვნა მიღებული მიწის ნაკვეთზე სათბურის აშენებაა, რომელმაც არანაკლებ 0.1 ჰექტარი, არა უმეტეს კი 5 ჰექტარი უნდა მოიცვას. პროექტის მიზანია აგროზონის შექმნის, იმერეთის ტრადიციული საექსპორტო დარგის მიმწვანილეობის განვითარება და ბოსტნეულის საექსპორტო პოტენციალის ათვისება.
ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ინიციატივით ბიზნესის სასამართლო ხელისუფლება და ბიზნეს ასოციაციების სასამართლო ხელისუფლებაში არსებულ პრობლემებზე სასაუბროდ გუშინ შეიკრიბნენ. ბიზნეს დავების კონკრეტულ შემთხვევებზე BMG-სთან რუსთავის ფოლადის გენერალური დირექტორის მოადგილე მისაუბრა და განმარტა, რომ სასამართლოში მიღებულმა გადაწყვეტილებებმა კომპანიას სერიოზულად აზარალა. ასობით თანამშრომელს კი სამსახური დააკარგვინა. საუბარია ორ კონკრეტულ შემთხვევაზე, როდესაც კომპანიის წარმომადგენელი მიიჩნევს, რომ გადაწყვეტილება არაადეკვატური იყო. მე არ ამგონია რომ ეს მოხდა 2014 წელს, როდესაც ერთმა პიროვნებამ შეიძინა ჩვენი კომპანიის ვალი მესამე პირისგან, რომელიც სულ 4500 ლარის ოდენობით იყო და სასამართლოს მოთხოვა ამ ვალის უზრუნველყოფის დაწესება. მიუხედავად იმისა, რომ ეს ვალის გადახდის ვადა ასევე სასამართლოს მიერ დაწესებული 2019 წელი იყო. სასამართლომ ეს აბსოლუტურ განხილვის გარეშე და ისე შეცვლა შეგვატყობინა ჩვენი ხარხლის 200 მილიონიანი ქონება დააყადაღა ამ 4500 ლარის უზრუნველსაყოფად, რაც ცხადია, ყოველგვარ ლოგიკას სცილდება. ქონდა დავა ერთ-ერთ ჩვენ ყოფილ თანამშრომელთან შრომით ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, ჩვენის გამანთავისუფლეთ ის გვედავებოდა და სასამართლომ ეს кейსი განიხილა და ჩვენ მოგვიყენა საჯარო სამსახურის შესახებ კანონი. მაშინ როცა ჩვენ ცხადია ვართ კერძო კომპანია. კერძო სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ქვეყანაში ჯერჯერობით არ არის საკმარისი რესურსი არც მოსამართლეების და არც ინფრასტრუქტურის კუთხით, რომ ბიზნეს დავები დროულად იყოს განხილული. თუმცა ისინი ხელისუფლებას კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისაგან მოუწოდებენ. პრობლემების საქმის კურსია თავის მხრივ ბიზნეს ომბუდსმენიც. მომართვიანობა უნებრივია, როდესაც არის ბიზნეს ომბუდსმენის ოფისისადმი და როდესაც საუბრობთ ბიზნესთან პრობლემატიკაზე, ყველაზე მთავარ საკითხებს შორის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ხდება, არის სწორედ სასამართლო დავი. ამიტომ აქ ბევრი რეკომენდაცია არის დღეს სხვადასხვა ფორმატის განხილვებში, კერძოდ ეს არის კომერციული დავების მიმართულება, კერძოდ ეს არის ასევე მედიაციის როლის გაძლიერება. რიგი საკითხები, რომელიც ძალიან აწუხებს ბიზნესს, ეს უნდა გადაწყდეს ალბათ უახლოეს მომავალში. ეს არის პირველი დავების ხანგრძლივობა, ვინაიდან თქვენ იცით, რომ ხანდახან ზოგიერთი საქმე იჭიმება წელიწადი, წელიწადნახევარი, რაც პრაქტიკულად ბიზნესისთვის ძალიან დამაზიანებელია. ასევე საინტერესო თემა არის მოსამართლების კვალიფიკაციის და გადამზადების საკითხი, რომელიც დღეს განიხილება. დრო ბიზნესისთვის არის ფული და არის ძალიან მნიშვნელოვანი დანაკარგი ყოველი დღე. აგრეთვე საკმაოდ სერიოზული პრობლემა გვაქვს გამოცდილების კუთხით მოსამართლეების მხრიდან. აღარ ვსაუბრობ იმაზე, როდესაც რიგ შემთხვევაში ხდება არაკანონიერი გადაწყვეტილებების მიღება. ვფიქრობთ, რომ ჩვენ სხვადასხვა კუთხით დავანახოთ სასამართლო სისტემას, მოსამართლეებს, როგორ უყურებს ბიზნესი, რაში ხედავს პრობლემას და რაში ხედავს გამოსავალს და შესაბამისად შემდეგ უკვე ერთობლივად ვიმსჯელოთ იმაზე, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს. აღიარებენ სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლებით. საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოსამართლე წევრი აღნიშნავს, რომ საქალაქო სასამართლოს შემდეგ სპეციალიზებული მოსამართლეები შესაძლოა სააპელაციო სასამართლოებშიც გამოიყოს. ამასთან მიმდინარეობს კვლევა, რომელმაც უნდა განსაზღვროს, რამდენი მოსამართლეა საჭირო ბიზნეს დავების განხილვის მიმართულებით. არის ნამდვილად შემთხვევები, როცა დავები ჭიანურდება, განხილვის ვადები ირღვევა, ასევე არის შემთხვევები, როდესაც თქვათ არ არის სადანადო დასაბუთებული სარჩელი და შესაძლებელი ეს იწვევს ხშირად გაჭიანურებას, მაგრამ არის ობიექტური მიზეზი ის, რომ საკმარისი რაოდენობა არ არის მოსამართლეების. ამ დავის განხილველი მოსამართლეები იქნება სპეციალურად მომზადებული, ანუ ამ ბიზნეს სამართლის საკითხებში, ეს ხელს შეუწყობს ბუნებრივი მიღებული გადაწყვეტილების ხარისხიც ამაღლდება და შესაძლებელია, რასაკვირველია, ეს პრობლემა, რაც უკავშირდება განხილვის ვადების დარღვევას, აღმოიგოს. განხილვის საგანი არის, რომ სპეციალიზაციები დაწესება მოხდეს სააპელაციო სასამართლოებშიც, ასევე გვაქვს ინიციატივები საკანონმდებლო იმასთან დაკავშირებით, რომ გაფართოვდეს საქმეთა კატეგორიები, რომელზედაც სააპელაციო სასამართლოს შეიძლება ერთპიროვნულად საქმის განხილვა, ანუ არა სამ მოსამართლეს, არამედ ერთ მოსამართლეს, ასევე გაფართოვდეს იმ საქმეთა კატეგორია, რომელზედაც სააპელაციო სასამართლოს შეიძლება ზეპილი მოსმენის გარეშე, ანუ სხდომის ჩატარების გარეშე საქმეთა განხილვა.
ამბობენ, რაც არ უნდა წარმატებული კარიერა გქონდეს, საბოლოოდ მაინც ყოველს უჩნდება სურვილი თვითონ დაადგინოს სამუშაო საათები და საკუთარი თავის უფროსიც თავადვე იყოს. ამ შესაძლებლობებს კი მხოლოდ პირადი ბიზნესი გვთავაზობს. მეცნიერებმა 57 ქვეყნის ცხოვრების სტილი და ეკონომიკური ფაქტორები გამოიკვლიეს. ამ კვლევის საფუძველზე პირველ რიგში ხაზი გაესვა ისეთ მაჩვენებლებს, როგორიც არის სატრანსპორტო სისტემა, ინტერნეტ ქსელი, განვითარება და გადასახადების სიმცირე. რომელ ქვეყანაშია ყველაზე მარტივი ბიზნესის დაწყება, ნახოთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი. ქალაქი, სადაც ოცნებები ხდება, ეს ჰონკონგია. სტარტაპერებისთვის ყველაზე მიმზიდველი სწორედ ეს ფინანსური ცენტრი აღმოჩნდა. თუ კი ერთხელ მაინც მოხვედრილ ხარ ამ ქალაქში, მაშინვე თვალში გვხვდება მოწესრიგებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ცხოვრებას კიდევ უფრო მიმზიდველს გადასახადების სიმცირე და მოწესრიგებული ინტერნეტ ქსელი ქმნის. ეს ქალაქ სახელმწიფო ყველაზე უკეთესი ადგილია საცხოვრებლად, მათთვის, ვისაც საკუთარი ბიზნესის დაწყება სურს. სის მეორე ადგილს ამერიკის შეერთებული შტატები იკავებს, რომელიც ერთ-ერთ მოწინავე პოზიციაზეა საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების კუთხით. ასევე მნიშვნელოვნადაა ხელმისაწვდომი უსადენო ინტერნეტით, რაც კიდევ უფრო ამარტივებს ბიზნესის წამოწყებას. სამხრეთ კორეის ისეთი ქალაქები, როგორიცაა სეული ან ბუსანი, არანაკლებ იზიდავს მეწარმეებს. ამ ქალაქებში ცხოვრების ხარისხი საგრძნობლად მაღალია, ასევე მარტივია კრედიტის აღებაც. სეულისა და ბუსანის მოსახლეობა კი თანამედროვე სწრაფი ინტერნეტითაც სარგებლობს. ერთადერთი ადგილი, სადაც ბიზნეს ნულოვან საშემოსავლო განაკვეთს თავაზობენ არაბთა გაერთიანებული საემიროებია. განსაკუთრებული მოწონებით დუბაი და აბუ-დაბი სარგებლობს, რომელმაც მილიონამდე ახალგაზრდის მოზიდვა შეძლო. დიდი ბრიტანეთი კი ნამდვილად მზადაა თვითდასაქმებული ადამიანების ოცნებები რეალობად აქციოს, რასაც განვითარებული სატრანსპორტო სისტემითა და ბანკების კრედიტებთან მარტივი წლომით ახერხებს. ესპანეთი, ახალი ზელანდია, ესტონეთი და ბულგარეთი ბიზნეს ინსაიდერმა დამწყებ მეწარმეებს მთლიანობაში 13 ქვეყანა შესთავაზა. თავარი კი მხოლოდ იდეა და სურვილია, სურვილი იმისა, რომ მხოლოდ შენ იყო შენი თავის ბოსი. ივაჭრონიას რუბრიკის დროა საქმიან დილაში და სანამ დღევანდელ სტუმარს წარადგენს თავად კომპანიაზე მის დამფუძნებელზე მინდა გითხრათ 2 სიტყვა. 2005 წელს დაფუძნებული ღვინის მწარმოებელი კომპანია თეთრ და წითელ ღვინოს აწარმოებს, რომელიც შეერთებულ შტატებში, უკრაინაში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში გადის ექსპორტზე. ღვინო ტრადიციულ კახურ ტექნოლოგიასთან ერთად ევროპულადაც მზადდება. ქისი, ხიხვი, კახური მწვანე, რქაწითელი, საფერავი და ქინძმარაული მხოლოდ 20-25 წლის ასაკის ვაზისგან მოკრეფილი ყურძნით მზადდება. სანამ ყველა კარს გავხსნის ჯობს ალბათ პირდაპირ კომპანია და მისი დაფუძნებელი დავასახელო, მაგრამ ამ ყველაფერს თქვენ იოლად ამოიკითხავდით ნებისმიერ რესურსში, ვებ რესურსში, რომელიც კომპანია ვინივერიას და მის დამფუძნებელს გია პირადაშვილს უკავშირდება. ამ ყველაფრის უკან ლამის თანამონაწილეობის და არათუ რაღაცა რიგითი მაყურებლის სტატუსით საკუთარ თავს გულისხმობ. დგას არაჩვეულებრივი ბიზნეს ისტორია, რომელიც გია პირადაშვილს უკავშირდება და ამ პორტფოლიოში ვინივერიას გარდა არის აც უკვე არა მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებისთვის, არამედ საქართველოში ჩამოსული ნებისმიერი სტუმრისთვის ისეთი ყველაზე მიმზიდველი და გამორჩეული აც უკვე მსოფლიოს რუკაზე ადგილმდებარეობების შექმნა, როგორც შატომერე და როიალ ბატონია. გია პირადაშვილის სახელს ბოლო 2 ათწლეულის ცოტა მეტისაც ანა უკავშირდება
კახეთში და სხვა შორის არა მხოლოდ კახეთის რეგიონში რამდენიმე ღვინის ქარხნის მშენებლობა, სადაც რიგითი კონსულტანტიც იყო თუ უბრალოდ მხარდამჭერი სხვადასხვა წარმოების განვითარებისა. გია პირადაშვილი და ვინივერია, რითაც იგი დღეს პოზიციონირებს, შატომერე და როიალ ბატონი არის ის წარმატებული ბიზნესის ისტორია, რომელიც აღაქვთ და ნამდვილ ჭეშმარიტ ქართველ ანტრეპრენერს დაგესახელებინებს. მე მინდა მადლობა უთხრა ივაჭყონიას, რომ დღეს სტუდიაში ესეთი გამორჩეული მეწარმე მოიყვანა და სრულად გადავცემ მას ცხადია ასპარეს საიმისოთ, რომ საკუთარ რუბრიკას გაუძღვეს, ხოლო და მხოლოდ დამრჩა სათქმელი ის, რომ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე და ჩვენი თანაწამყვანი ივაჭყონია არის საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა გიორგი, განსაკუთრებულად ურმესი მადლობა ესე განსაკუთრებულად წარგენისთვის ამ ადამიანისთვის, იმიტომ რომ ამ ადამიანში მართლაც არის ის ნიჭი, რომ ყველა საფეხური აქვს გავლილი, სწორად აღნიშნე და ნამდვილად თითოეულ წვრილმანში რაც კი შექმნილია ღვინიდან დაწყებული, თავის შატოებით დამთავრებული, აქვს მონაწილეობა მიღებული და ალბათ დღესაც მე ესე მგონია, რომ ისი წარმატების ფორმულაში ერთ-ერთი მთავარი ადგილი უჭირავს ზუსტად ამას, რომ ყველა დეტალში ეძიება და ყველა დეტალს საკმაოდ სათუთად უფრთხილდება, იმიტომ რომ მე ვარ უშუალოდ ამის მომსწრე და დარწმუნებული ვარ, გიორგი, შენც გინახია თუ როგორი მეურნეა და როგორ წარმართავს ბატონი გია ყველაფერს თავის სამფლობელოში. მე ესე არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში თუ კი რაიმე кейსია საუბარი წარმატებული ადამიანების, რომელზეც ფორსმა აუცილებლად უნდა დაწეროს, წელს ნამდვილად დასწერი იქნება ივა კიდევ ერთი ისტორია. თუ რამდენი ჩავარდნა ქონდა, ბიზნეს ჩავარდნაზეა საუბარი, გია პირადაშვილს რამდენჯერ დაიწყო ხელახლა და ის წარმატება, რომელიც დღეს არა მხოლოდ მისი პირადი წარმატება, არამედ საქართველოს წარმატება გახდა, როგორ შეიძლება ეს იყოს მაგალითი ყველა დამწყები თუ შემდგარი მეწარმე ბიზნესმენისთვის. მე შემიძლია მხოლოდ ერთი ვთქვა, რომ მე პირადად გიორგი ისაკაძე მოვისაკლისებ მაგალითებს ამ ქვეყანაში, თუმცა ნამდვილად არ მაკლია ინფორმაციები, ვინ როგორ განავითარა თავისი ბიზნესი და გია პირადაშვილთან და მის ოჯახთან დაკავშირებით ამაზე სხვა დროს ვისაუბრებ, მათ შორის არც ეთერშიც მოვიდებ. წარმატებული ეთერი. სუსტად აქედან გამომდინარე პირდაპირ კითხვით გადავალ გიასთან და რა თქმა უნდა, მადლობას მოვხდი ჯერ, რომ ამ ხელაგზაზე ჩამოვიდა თელავიდან გვესტუმრა და დაგვდო პატივი, განსაკუთრებული მადლობა თქვენ ბატონო გია. მოდით, გითხარით წარმატების ფორმულა რეალურად რაშია თქვენი წარმატების ფორმულა? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ცოტა დაბნეული ვარ ისეთი დახასიათება. მომისმინეთ ჩემი რომ შემწყვეტ მართალი გითხრათ. ასე არ არის საქმე თლათ ყოველ შემთხვევაში მარტო ჩემზე არის დამოკიდებული წარმატების ფორმულა არის იმ გუნდის პოვნა ან გამართლება იმ გუნდში მოხვედრა დაწყებული სტუდენტობიდან დამთავრებული სკოლიდან თუნდაც საბავშვო ბაღიდან რა გარემოში გაიზრდები რა გარემოში მოგიწევს შენ იმ ცოდნის მიღება რაც უდნასაც მე შენ გამოიყენებ შენი ქვეყნისთვის შენი ოჯახისთვის რა თქმა უნდა ოჯახი და ქვეყანა განუყოფელია ჩემი თაობის ადამიანებისთვის იმ წარმატების მისაღწევად თუ კი ამას წარმატება ქვია ამას ქვია შრომა რუტინა იგივე რომელიც ყოველდღიურად აფერადებ იმ შენი რაღაც პრიმანებით რომელიც ამის სურვილს გიღწევს მე მომავალშიც მოდი ყველაზე საინტერესო იცით რომ საქართველოს შატოების პროექტი ასოცირდება თქვენთან ზოგადად პირველი ფლაგმანი თქვენი ყავით ვით შატოები გახსნა საქართველოში. მე ვფიქრობ რომ შატოების პროექტი ასოცირდება მუხრან ბატონთან, ბატონ ივანე ბაგრატიონ მუხრანელთან, რომელმაც პირველი საფუძველი ჩაუყარა ჯერ კიდევ 1800 წლების ბოლოს დღევანდელ რეალობაში, ანუ რეალობაში კი ბატონო შეიძლება თქვენ გააგრძელეთ ეს ყველაფერი და საიდან წამოვიდა ეს იდეა? იდეა წამოვიდა იქიდან, ძველი ისტორიიდან, კიდე ანუ ისტორია რა, ამას ჩვენ ცხოვრების ისტორიას თუ დავარქვათ ალბათ, რაც ვნახეთ თქვა ჩვენს ცხოვრებაში, უცხოეთში, ევროპაში
ბებერ ევროპაში, რომელიც საქართველოში არსებობდა, რომელიც შენი გახსოვს წიგნებიდან და სხვადასხვა გადაცემებიდან და ის ამას ყველაფერს მოსრიგავალო კომუნისტებმა წყობამ, როცა ეს ყველაფერი იყო მიუღებელი, როცა მიუღებელი იყო კერძო მეწარმეობა, როცა მიუღებელი იყო რაღაც ახალი შექმნა და უნდა მიყოლიყავი რაღაც გეგმეურ ეკონომიკას, თუ იმას ეკონომიკა ერქვა, რა თქმა უნდა, ერქვა ალბათ, რა თქმა უნდა. და ეს იყო პირველი მამოძრავებელი და რო შეიძლება რაღაც გააკეთო, რაც რა თქმა უნდა ეს არის რაღაცაზე ფიქრიც, რაღაცაზე სრულების ასრულების, ანუ ზღაპრული სრულების ასრულების რაღაც გეგმა, შენეული გეგმა, ამას თუ შეიძლება გეგმა დაერქვას და რაღაცა ეტაპზე, როცა შენ დააგროვებ საკმარის საშუალებას, ფულად საშუალებას, ფინანსურ საშუალებას, რა თქმა უნდა იწყებ იმ გეგმების ასრულებას. ეგ არის და იცით რა იმდენად კარგად არის ეს შედაკილების ფორმულა. შიგნით იმდენად ლამაზად არის ეს ყველაფერი მოწყობილი თქვენთან ორივე სასტუმროში, რომ ზღაპარში გეგონება თავი რეალურად, როდესაც შეაბიჯებ და რა თქმა უნდა ამ ზღაპრულ ატმოსფეროს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ ბატონი გიაქმნით პირადად იქ. და აგრეთვე არის ერთი ნიუანსი. და მინდა ამასაც ხაზი გაუსვა. არის ღვინოები, რომელიც ჩამოსხმული არის ეტიკეტის გარეშე და შემდეგ ამ ღვინოს სპეციალურად აფორმებთ თქვენი ხელით. ეს უფრო ჰობია, მე თუ ვკითხავ, ჩემთვის ჰობია. სხვისთვის შეიძლება რაღაც ფასეულობას წარმოგეს. ფასეულობას აღვიქი რა ყველასთვის, მოდი ჯერ ვთქვათ, ყველასთვის ფასეულობა, იმიტომ რომ ინდივიდუალური ნამუშევარი არის თითოეული თქვენს მიერ. ამიტომ აქედან დავიწყოთ უკვე, რომ ეს არის საკმაოდ ფასეული ნივთი. ჩემთვის პირადად საკმაოდ ფასეული არის ის, რაც თქვენ გადმომეცით თქვენად. დიდი მადლობა. ესეთი შეფასებისთვის, მაგრამ მე რო ხატვა ვწოდნე და სხვა რაღაც ვფიქრობ, დაკავებულ სხვა რაღაც გავუკეთებდი იმ ბოთს ან იმ რაღაც შეფუთვის რაღაც ფორმას მოვუძებდი, მაგრამ ყველას თავისი ჩიტები ყავდა და გვრიტები თავში, ანუ ვისაც შეუძლია იმითი აცნობს თავის თავს, იმითი ცდილობს გადმოცეს თავისი განწყობა, იმითი ცდილობს რაღაცა განწყობა შეუქმნას სხვას. ეს არის მეტი არაფერი. ეს განსაკუთრებით იქცევს ყურადღებას, იმიტომ რომ ეს შუაქულ რესტორანში ხდება ეს ყველაფერი თქვენი ხელიდან, ამას რო უყურებენ, მე არაერთხელ მინახავ ჩემი თვალით თუ როგორი აღტოვანებულები არიან იგივე უცხოელი სტუმრები, როცა ამას ხედავენ და ესეც სტუმრებისთვის ეს რესტორანია, ჩემთვის ის არის ოთახი, სამუშაო ოთახი, ან ოთახი მისაღები ოთახი, ასე ვთქვათ, დარბაზი, სადაც ყველა შეუძლია თავის საქმე აკეთოს. ზოგმა შეიძლება ისადილოს, ზოგმა შეიძლება რაღაც წიგნი წაიკითხოს, ზოგმა შეიძლება ტელევიზორს უყუროს, რაღაც გაერთოს. გია, საინტერესოა, სტარტაპი ამ ბიზნესის. ვთქვათ, რამდენად რთული იყო და რამდენად სწორად მიიღო იგივე საქართველოს მოსახლეობა. რთული იყო, ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ირონიული გამოხმაურება ქონდა თავი და როცა ჩვენ ამას ვაშენებდით, როცა გაიგეს უკვე რომ ჩვენ ამას ვაპირებთ, რაღაც ვაპირებთ, ყველა იცოდა, ნუ დაცინო იყო აქ ვინ მოვა, რატომაც არა, ხალხი ზოგმა უდაბნოში გააკეთა რაღაც და იქ ხალხი იქ მივიდა, სადაც შენ ცხოვრობ და თუ შენ გადმოცემ დადებით რაღაც მომენტებს ადახებ რომ ადამიანმა შეიძლება მიიღოს განათლება, მიიღოს კარგი საკვები, მიიღოს კარგი სერვისი, ყველგან მიიღო ადამიანი, ასე რომ ეს არ არის რაღაც გასაკვირი და ახალი, მაგრამ სამწუხაროდ ისევ ჩვენი განათლების პრობლემაა, რომ ყველაფერს უყურებთ ძალიან სკეპტიკურად, რაც გვეზარება, რაღაცეები, ნუ აი ეგეთ რაღაცეები. ჟარგონი შეიძლება გიხმაროთ. რა თქმა უნდა, თავისუფლად. სოფიასთან გავხსნიყო მარტივად. ხო, ნუ საკვებზეც არ გავამახვილებ ყურადღებას, თუმცა იმასაც აღნიშნავს, რომ მე გავამახვილებ. გამორჩეული არის, საკმაოდ გამორჩეული არის ბატონი გიას შატოები, ასე რომ საკვებზე ყველაფერზე უნდა გამახვილდეს ყურადღება, როცა შენ საქმეს აკეთებ, თუ შენ ადამიანი ხალე გიყვარს ყველაფერზე ამახვილებ ყველა მისი ფეხიდან და თმით დამთავრებული ყველაფერი შედის ძვირფასი. ასევე ძვირფასი, ანუ იგივე შეიძლება რაღაცა ცუდი ისეთი შედარება გავაკეთე, შეიძლება ოჯახში მეუღლებ რაღაცები მითხრათ ამის გულის, მაგრამ გეტყვით ერთ რამეს, რომ ნებისმიერი მცირე აი ნაწილი, რომელსაც შენ შეგიძლია შეეხო, შენ შეგიძლია გააკეთო, შენ შეგიძლია გამოიყენო, გადაცე სხვას, ან თუნდაც რაღაც სერვისის ან თუნდაც საკვების კუთხით ყველაფერი არის მნიშვნელოვანი. თუ
შენ გინდა რომ ისე მოგეპყრონ და ისე იგზნო თავი როგორც უბრალოდ სხვას გინდა ისე როგორც ამერე რაღაცები ანუ შენ თუ გინდა რომ შენ ისე მოგეპყრონ როგორც სხვას მოეპყრობოდი ანუ ეს არის სწორად თუ სწორად არის აბსოლუტურად კიდე გიორგის იმის ქვეშა ვარ რა ქვია მაგას ხო იცი დაახლოებით როგორი ვარიანტი იყო ჩემი და გიას საერთო მეგობარია ასევე ჩვენი გუნდის კიდევ ერთი წევრი რომელმაც დასტარტა თავისი რუბრიკა გასულ კვირაში მანანა მაჯიგალაძე და ცხადე ხა მანანასთან დაკავშირებით სენტიმენტებია და წარდგენაზეც ისევ ფიქრობდი მაგრამ რო არ მოგატყო გიას როგორც გიას შემთხვევაში ნამდვილად არ მომზადებულ ვარ იმიტომ რომ არ საჭიროებ მომზადებას ფლოპ მე მგონი საჭიროზე მეტ ინფორმაციას ერთზეც მომეორეზეც არა ნამდვილად კი იმიტომ რომ მიმოვიხედეო ხო მართლა ჩემზე მიდის ლაპარაკი დაახლოებით ეგ ჭირს ახლა გიას დაახლოებით ალბათ 1 წელი არის უკვე ეთერში ვარ თითქმის ყოველ კვირას ესეთი წარდგენა ნამდვილად ხალხური აკოპილა და არც იქნება ნამდვილად ბატონო გიორგი ასე რომ გია ბატონო ღვინის გარშემო ცოტა სხვა ვისაუბრებით რამე ისეთ განსაკუთრებულს იმიტომ რომ არის რაღაც ისეთი ფორმულა თქვენ ღვინოშიც რომელიც რაღაც სხვანაირ ხიბლს იძლევა კიდე სხვანაირი არომატი და სხვანაირი ბახუსიც აქვს ხო ეს ყველაფერი განწყობიდან იქნება თავარი შენ ადამიანს სოფლიოში უამრავი ღვინო არის საქართველოში ძალიან ბევრი ღვინო არსებობს უკვე ნუ არასაკმარისი რა თქმა უნდა ღვინის ქვეყნიდან გამომდინარე ჩვენ ბევრად უფრო 100-ჯერ უფრო მეტი უნდა ვიყოთ წარმოებლები ღვინის და არა მარტო ღვინის ხარისხიანი პროდუქტის და ჩვენ უნდა ჩავთვალოთ რომ ჩვენს ღვინოს უნდა მოვეპყროთ ისე თავარი ფორმულა თუ შეიძლება ამას ფორმულა ერქოს ისე რომ ჩვენ ღვინო უნდა შევფუთოთ ისე როგორც ჩვენ შევფუთავდით ჩვენ შვილს როგორც ჩვენ ჩავაცმევდით ჩვენ შვილს როგორც ჩვენ ვიცით განათლებას ასე ჩვენ ვისურვებდით ეს არის მთავარი უნდა გაიღო ყველაფერი იმისთვის და არა ის გახადო ერთი შეიძლება ჯარისკაც ცუდი სიტყვა არ იყოს პირიქით კაი სიტყვა ძალიან მაგრამ ის იმ გამორჩეული უნდა გახადო რაღაც თავის ჩაცმულობით არა როგორც რიგითი რა თქმა უნდა ის არ შეიძლება უნდა იყოს ორიენტირებული ვიღაცები რაღაც ბაზარზე ეს აბსოლუტურად ძალიან მე ვფიქრობ რომ აი ეს რაღაც სტერეოტიპები რაღაცაზე მიმართო რაღაცაზე ორიენტირებული ეს არის ძალიან დიდი შეცდომა იმიტომ რაც სტერეოტიპს დავანგრევთ მით უფრო წარმატებულები ვიქნებით ჩემი ხედვით და საინტერესო ვიქნებით რა თქმა უნდა დიზაინი კარგი ბოთლი უნდა ქონდეს მარტივი მაგრამ კარგი ზუსტად უბრალო მაგრამ ხარისხიანი თვითონ თავის შემადგენლობით ანუ ეს ხდის უკვე საინტერესოს რომ შედის ბოთს შეეხო გახსნა და დააგემონო თუ იქაც კარგი ხდება შიგნიდან ანუ თუ კარგი სიტყვა პასუხის ანუ კარგად მომყოლი კარგად მოგიყვება თავის ამბავს ესე იგი ეს არის ამაში შედგება ეს არის მთელი წარმატების საიდუმლო ეს არის ზუსტად ის სინთეზი სადაც ბოთლის და შიკარსებული პროდუქციაც ერთმანეთისთვის არის ზუსტად იდეალურად იმიტომ რომ განსაკუთრებული კაცი და ხმას რომ მოიღებს აი მაშინ მერყევა პრობლემა თუ შიგნითაც კარგია ანუ ამის სინთეზი უნდა იყოს მაქსიმალურად შექმნილი რა არ უნდა ჩააცვა ისეც ვისაც ეს არ უხდება და ანუ ისეთი პროდუქტი და შექმნა რომელიც ჩვენ საბოლოო ჯამში ხო ჯამური ღირებულება მისი იქნება ძალიან კარგი ანუ განსაკუთრებული ცდება მაინც მეუბრუნდები ბოთლი განსაკუთრებული დიზაინით გამოირჩევა აბსოლუტურად განსაკუთრებული ეტიკეტით გამოირჩევა და დარწმუნებულად თქვენ გაქვთ უშუალოდ მიღებული ხო ყველაფერში მონაწილეობა ჩემი იდეა და მე ჩემ გუნდებთან ერთად ჩემს მეგობრებთან პარტნიორებთან ერთად ამის განხორციელება ყველაფერი ესე იწყება ზოგს ყველას თავის უბრალოდ სამწუხაროდ ვიტყოდი რომ მარტო ჩემი იდეები ჩანს ხოლმე არ ჩანს მისი მშენებელი არ ჩანს მისი ამ შემკვეთი დამამზადებელი და ასე შემდეგ ესენი ყველა გამოჩნდებიან მე ვცდილობ მათ გამოჩენას რა თქმა უნდა ეს უსამართლო იქნებოდა მათზე რო არ ვისაუბრო მაგრამ თვითონ რაც შეეხება იგივე ბოთლის დიზაინს იგივე ეტიკეტის დიზაინს ეს ძალიან მარტივი რაღაციდან აღებული იგივე ის გასაღებები როგორც თქვა ამ შემთხვევაში ჩემ რა თქმა უნდა კი ეს არის პაპის გასაღებები რომელიც ჩემთვის ეს არის გასაღებები რომელსაც მას აქვს კლასიკური აღსტით ეს არის ორი გასაღები ორი კარის ესე ჯოჯოხეთის და სამოთხის შეიძლება მესამე გასაღებიც ვიზებოთ არ ვიცი მოხდებით საბოლოოდ ანუ ახალი ღვინო თუ წარმოგაჩინეთ ბაზარზე მესამე გასაღებით უკვე განსაკუთრებით სასაუბრო იქნება და საინტერესო იქნება უკვე მაგ თემას ანუ ორი გასაღები გაჩნია თორე გია სამომავლო გეგმებზე რას გვეტყოდი
გეგმები ძალიან ბევრი გვაქვს. ალბათ საინტერესო. უახლოეს მომავალში რა სიურპრიზები? სიურპრიზი არ იქნება, ეს არის ჩვენი ხედვა, არ ვიცი, ხედვა ქვია მას თუ რაღაც ჩვენი რაღაც ხუშტური ქვია. ჩვენ გვინდა რომ ძალიან მალე დავასრულოთ დაწყებული პროექტი, ეს არის თეატრის პროექტი, თეატრი რომელიც არ არის სულ თეატრის მარტო თეატრი, ეს არის black box-ი. ასე ეგრეთ წოდებული, ეს არის შვედური მოდელია თუ არ ვწდებით, ჩემო მეგობრებო მანახეს ესეთი მოდელები მარჯანიშვილის თეატრის ხელმძღვანელებმა, რომელშიც თავმოყრილია საკონფერენციო სივრცეც, რომელშიც თავმოყრილია თეატრალური ძალიან კარგი დარბაზი, დაახლოებით 350-400 ადამიანამდე დაიტევს, რომელიც შეიძლება სრულდება უკვე რაღაც გარკვეულ ფინანსურ და ტერიტორიულად შატობერის ტერიტორიაზეა. ეს არის საკმაოდ დიდი შენობა, მაღალი. ანუ შესასვლელშივე ხელმარცხნივ შატოსთან. ეხლა ვითარდება საბოლოო სახეს მიიღეს, მაგრამ ალბათ დაახლოებით წელიწად დაჭირდება ის საბოლოო დასრულებას, ვიდრე თავისი ლანდშაფტური მომენტები, რომელიც დროს მოითხოვს, არა მარტო სამშენებლო პოტენციალზე დამოკიდებული, მასშტაბება გამწონება, მასშტაბება ხეების გაზრდა რაღაც ასე შემდეგ. და თქვა კომერციულ ნაწილში რა დატვირთვა ექნება? კომერციულ ნაწილში ამას დატვირთვა ექნება, რომ ეს ანუ რაღაცა გარეშე ობიექტების განვითარება იწვევს იმას, რომ შენ გეძდება შემოსავალი. ანუ გაჩნდა შეგულ დაინახავ შემოსავალი კომერციას ამაში რა. რა თქმა უნდა, ის იქნება კომერციულად საინტერესო, იმიტომ რომ იქნება ღამის კლუბიც, ასე ვთქვათ, რომელიც იქნება რაღაც გარკვეული ასაკისთვის, რა თქმა უნდა, ის იქნება ახალგაზრდა, მაგრამ უფრო ჩვენი ასაკისთვის, ჩვენ მაინც რაღაცა ეგოისტური საკითხი, ხო იცი, ჩემზე ვფიქრობ, ჩემი ენებზე ვფიქრობ. ჩვენ რაც გვაკლია, ისა რა თქვა, რაც მე მინახია უცხოეთში, თქვა ბოლოს ახლა ესპანეთში ვიყავით და ჩემი მეგობრები და იქ ნახეთ კლუბი, ჯაზ კლუბი, რომელიც საქართველოში უკვე ერთია თუ არ ვწდები, ოპერასთან რო არის, ძალიან კარგი შეფრულებელია, ვისაც არ გაკეთებული, ზაზანოვა და გვინდა რომ აი ამის ცოტა მაგას კლუბს ვერ დავარქვამდე, ეგ უფრო რაღაც პატარა კარგია უკვე, ანუ ის ანუ ეგ თუ მასშტაბური იქნება, რა თქმა უნდა. ჩვენ რაღაც მასშტაბი, თუნდაც არა თბილისში, არამედ პროვინციაში გავაკეთეთ, რაც ჩვენთვის არის ძალიან განსაკუთრებით იქ, სადაც ნამდვილად განიცდიან ამის უკმარისობას. იქ, სადაც ფაქტიურად როცა პრობნელდება, ანუ ზამთარში განსაკუთრებით 6 საათის შემდეგ უკვე ხდება. ჩვენს მომწიფებით და ამიტომაც გარშემო გავილამაზოთ რაღაცები და გავიხსენოთ. ხშირად ვარ მე თელავის სტუმარი და ანუ იქ ზამთარში განსაკუთრებით დაცულებულია ყველაფერი, როგორც კი გამნელდება და რა თქმა უნდა ეს საკმაოდ დიდი პრობლემაა, მაგრამ ყველგან ესეთი რაღაცები ხდება, რასაც უყურებ ახლა იქ მოდი იქ გავაკეთოთ, იქ გავთქვან გვეუბნებით იგივე იმერეთში, რომელიც არის შეუდარებელი, იგივე სამეგრელოში, იგივე თიანაჭარაში, ყველგან არის, იგივე თუნდაც ბათუმში. კი, რა თქმა უნდა, არის რაღაცა, მაგრამ ის, რაც შენ გინდა, შენი უნდა იყოს, ის არ არის რა. იქ არის რაღაც გარკვეული რაღაც ძალიან რეტრო მუსიკა, ანუ ისეთი რაღაცა ორიგინალური არავინ არ გააკეთა სამწუხაროდ, არ ვიცი, შეიძლება ეს რაღაც არასწორი მიმართულება იქნებოდა და მაგიტომ, მაგრამ რასაც გავაკეთეთ, დარწმუნებული ვარ, რომ კარგად იმუშავებს და ჩვენ თვითონ გვჯერა, რომ ეს იმუშავებს და ამას ვამუშავებ. საკმაოდ საინტერესო პროექტი არის, წარმატებები მინდა გისურვებია ამ პროექტის განხორციელებაში და ვისურვებდი, რომ საქართველოში უფრო მასშტაბურად განხორციელებული იყოს ანალოგიური პროექტები და განსაკუთრებული მადლობა შენ, ჩემო მეგობარო, რომ გვესტუმრე დღეს გადაცემაში და კიდევ ერთხელ კიდევ მრავალჯერ გქონოდეს იმის საშუალება, რომ თქვენგან ბევრი სიახლე გაგვეგოს, რა თქმა უნდა, წარმატებების შესახებ და ყველას ურჩევ. სხვათა შორის ყველა ქართველს ურჩევ, რომ ნახოთ ის სილამაზე, რაც ტრიალებს ბატონი გია სამფლობელოში ესე ვიტყოდი და შეიგრძნოს ჭეშმარიტად ის შეგრძნებები, აი რაღაც წარსულის შეგრძნებები და შეიგრძნოს ის ოჯახური გარემო, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ იქ ნებისმიერი სტუმარი, ვინც დადებითად შევა და რა თქმა უნდა, დადებითი აურით შევა და მეც უნეთ რომ 10 ჯერ უფრო მეც წამოიღებს, აი ზუსტად იმას გადმოვცემ, რა შეგრძნებაც მე მქონდა და როდესაც კიდევ ერთხელ განსაკუთრებულად დიდი მადლობა ბატონო გია თქვენ. თქვენ დიდი მადლობა. დარწმუნებული ვიყავი, რომ ამ რუბრიკაში გია პირადაშვილი განსაკუთრებულს და ორიგინალურს თავისი გეგმებიდან დატოვებდა, თუმცა ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი, რომ The Black Box Theatre-ის ფორმატი, რომელიც 60-70-იან წლებში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული იყო მთელი მსოფლიოს მასშტაბით, საქართველოშიც დაიდებს საფუძველს. ზუსტად ასეა, შვეიცარიელი დიზაინერის ადოლფ აპიას ეს მართლაც ერთ-ერთი გამორჩეული იდეა, ყველაზე მოქნილად გადაქცევისა, ნებისმიერად მოზრდილი სივრცისა, თეატრად თუ სხვა დანიშნულებისა, დარწმუნებული ვარ, კიდევ ერთი მიზეზი იქნება შატომერეში, როიალ ბატონში თუ სხვა
სხვა ლოკაციებზე. თქვენი სტუმრობისთვის. მადლობა გია პირადაშვილს, მადლობა ივაჭხონიას სტუმრობისთვის. ვემშვიდობები და წარმატებებს უსურვებ მათ. ჩვენ გავალთ ახლა მოკლე რეკლამაზე. ზაზა აბაშიძის რუბრიკა გველის. სულ რამდენიმე წუთში, ქალბატონებო და ბატონებო. ალბათ არ გაგიკვირდებათ, რომ ზაზას თემა კვლავ უკავშირდება FactChecks. რა ირჩია კონკრეტულად? მე დაახლოებით ვიცი, ესეც ჩემთვის რთული არ არის, მაგრამ ჩემთვის ასევე გამორჩეული რესპონდენტები იქნებიან მისი სტუმრები, ვერიკო სუხიაშვილი და ალეკო ელისაშვილი. ზაზა აბაშიძის რუბრიკაში სულ რამდენიმე წუთში დავავალთ. რეკლამის შემდეგ ზაზა აბაშიძის რუბრიკით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. გიორგიმ დაანონსა პრინციპში მთელი თემა, რადგან საუბარი იქნება. თემა არა, თემის დისკრეცია ზაზაზეა და მე ვიცი იმდენი რუბრიკა აქვს წინ, რომ ამაში აღარ ჩავერე. და დაუწმოთ მაშინ. სტუმრები დავაანონსე, იმიტომ რომ არიან ჩემთვის გამორჩეული სტუმრები და რა ვქვი. არც დამიმალავს ჩემი სიმპათიები არა. მივესალმები მათ. მიმართ და არც ვერ იფასი. მოგესალმებით, დილა მშვიდობის, რადგან თემის გაცხადების დისკრეცია მე შემჩა, მაშინ გეტყვით, რომ დღევანდელი თემა თბილისის მერიას და კერძოდ კახიკალაძის განცხადება შეეხება, რომელიც მან თავისი მერობის 100 დღის შეჯამებაზე განაცხადა. საუბარი არის სატრანსპორტო პოლიტიკაზე, უფრო კონკრეტულად კი ახალი ავტობუსების შესახებ და თბილისის მერის თქმით, ბიუჯეტში, წლევანდელ ბიუჯეტში გამოინახა თანხები და ეს თანხები მიემართება 100 ახალი ლურჯი ავტობუსის შემოსაყვანად. აღნიშნული ფრაზა თავის მხრივ გადაამოწმა FactCheck-მა და ამ შემთხვევაში, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე ვერიკო სუხიაშვილმა, რომელიც თვითმმართველობის საკითხებს მედგრად კურირებს FactCheck-იდან და ჩვენ ერთის მხრივ განვიხილოთ, ამდენად შესაძლებელია წლევანდელი ბიუჯეტიდან ამ 100 ახალი ავტობუსის შემოყვანა და ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ სატრანსპორტო პოლიტიკაზე, რომელიც ახალი მერიის ადმინისტრაციის პირობებში ყოველ შემთხვევაში ტენდენციები გამოიკვეთა. მოგესალმებით, სტუმრებს კიდევ ერთხელ მივესალმები. ვერიკო, პირველ რიგში კითხვა შენთან მექნება, ვინაიდან სტატიის ავტორი შენ ხარ. კახიკალაძის განცხადება 100 ახალი ავტობუსის შესახებ მართალია თუ არა და ბიუჯეტს გადახედე, შენ რა დაგხვდა ბიუჯეტში? ველოდოთ წელს 100 ახალ ავტობუსს. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ მართლაც გადავხედეთ ბიუჯეტს. ბიუჯეტის თავდაპირველ ვარიანტში არ იყო მითითებული ზუსტად თანხა, თუ რამდენი დაიხარჯებოდა საქალაქო ტრანსპორტის განვითარებისთვის. 16 თებერვალს შევიდა ცვლილება, რომლის მიხედვითაც 31 მილიონი გამოიყო ახალი ავტობუსების შესაძენად, რადგანაც განცხადება კონკრეტიკას არ შეიცავდა, ამიტომ ჩვენ საორიენტაციოდ ავიღეთ მერის მიერ ბოლო პერიოდში შეძენილი ავტობუსების ფასები, როგორც ვიცით, 2016 წლიდან განახლდა თბილისის ავტობუსების პარკი და მაშინ ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკმა თბილისის მერიას გამოუყო 27 მილიონი ევრო და 7 მილიონი გრანტი, რომლის საშუალებითაც მოხერხდა ამ ავტობუსების შეძენა. ჩვენ საორიენტაციო ზუსტად ეს თანხა ავიღეთ და გამოვიდა, რომ ერთი ავტობუსი მაშინ შეძენილი იქნა დაახლოებით 227 1000 ევროზე მეტად, რაც იმდროინდელი. ერთი ავტობუსი ამ შემთხვევაში. ერთი ავტობუსის ფასი იყო, რაც დაახლოებით იყო 608,670 ლარი. ამ 100 ავტობუსის ფასები როგორც ნახე განსხვავებულია ამ შემთხვევაში და ერთი ფასი რადგან 31 მილიონია გამოყოფილი, შესაბამისად ერთი ავტობუსის ფასი 70,000 ლარი გამოდის. ანუ 100,000 დოლარი, 120,000 დოლარი დაახლოებით 120,000 დოლარი. ჩვენ ამ ფასებსაც გადავხედეთ და ვნახეთ, რომ ეკოლოგიურად სუფთა ავტობუსების შეძენა ამ ფასად ნამდვილად შესაძლებელია, მაგრამ ჩვენ რადგან არ ვიცით ზუსტად მერია რა ავტობუსებზე აიღებს ორიენტაციას, ამიტომ შეფასებისგან თავი შევიკავეთ და განცხადება ვერდიქტის გარეშე დავტოვეთ. თუმცა სანამ ალეკოსთან გადავალ, კიდე ერთი კითხვა მექნება. ამ შემთხვევაში მთლიანად რამდენი არის ტრანსპორტზე გამოყოფილი მიმდინარე წელს და აქედან ავტობუსებზე დასახარჯი თანხების წილი რამხელა არის? როგორც ბიუჯეტში არის მითითებული, დაახლოებით გამოყოფილი არის 34 მილიონზე ოდნავ მეტი ტრანსპორტის განვითარებისთვის, მაგრამ როგორც აღნიშნა,
შემდგომ მოხდა ბიუჯეტის გაზრდა მოხდა და 31 მილიონი კონკრეტულად ავტობუსებისთვის გამოიყო. ანუ 34 მილიონი 31 დაიხარჯება ავტობუსებზე. 31 მილიონი დაიხარჯება ავტობუსებზე. კი, 6 მილიონი მეტროს მოდერნიზაციისთვის არის გათვალისწინებული. ალეკო, მოგესალმები კიდევ ერთხელ. ამ შემთხვევაში როგორი იქნება შენი რეაქცია? რამდენად ცხადია ალბათ მიესალმები ამასი ახალი ავტობუსის შემოყვანას, თუმცა რამდენად თანხმედრაში არის, ასე ვთქვათ, სატრანსპორტო პოლიტიკასთან და ხო, ანუ ამოვარდნელი არის ეს მთლიანი პოლიტიკიდან თუ აი როგორ იქნება შენი შეფასება, მაგრამ ხშირად კრიტიკული ხარ ხოლმე ესე რაც ეპიზოდურად გარკვეული ტრანსპორტების შემოყვანის, აქედან გამომდინარე გითხრათ ჩემს კითხვას. პოლიტიკასთან ამასაფერი კავშირი არ აქვს, იმიტომ რომ 100 ავტობუსის შემოყვანა ვერაფერს ვერ შეცვლის. ეს არ იქნება არაფერი პოლიტიკა, ეს იქნება დღეს თბილისში დადის დაახლოებით 520-525 ავტობუსი. 130 ავტობუსის ჩანაცვლება მოხდა ნარამანიას დროს, ეს ლურჯი, მაინცა და მაინც ლურჯი ფერის ავტობუსები როა. ახლა ერთი მნიშვნელოვანი ამბავია, რომ ეს ბიუჯეტი რაც არის 100 ავტობუსზე გამოყოფილი, მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა მოსკვიჩი და ბოგდანი კი არ იყიდონ, არამედ ისევ მანი შემოყვანა გაგრძელდეს. ჯერ ერთი სერვისი მარტივი იქნება, იმიტომ რომ ბაზა უკვე აშენდა დიდი ღომში და ახლა თუ სხვა, იმიტომ რომ მე მაქვს ინფორმაცია, რომ გარკვეული ბიზნეს ჯგუფები უკვე დაფაცურდნენ და დაჩალიჩდნენ, რომ რომლებსაც ასევე პოლიტიკური ზურგი ყავთ, რომ სხვა თავისი კომპანიები გაიყვანონ ახალ ტენდერში, ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია ახლა და მე ამაზე გაფაციცებული ვიქნები და ყვირილს ავტეხავ, რომ მანზე დაბალი ხარისხის ყოველ შემთხვევაში არ შემოვიდეს, არა და მანი უნდა შემოვიდეს ისე ვინაიდან სერვისი გამარტივდეს. ეს ერთი რომ ხარისხიანი ავტობუსები შემოვიდეს და პოლიტიკა აქ არაფერ შუაში არა. აი ძალიან ობიექტური ვიქნები. მერიის ყველა ნაბიჯი ხა 100 დღეზე მეტი გავიდა, 150 დღეა გასული, 100 დღეთ კი წარმოაჩინეს, მაგრამ აი ყველა ნაბიჯს ეთყობა ორი მახასიათებელი. ერთი არის არაპროფესიონალიზმი და მეორე არის გადაჭარბებული პიარისკენ მიდრეკილება. ვინაიდან ისინი თვლიან როგორ ჩანს, რომ ნარმანიას თავარი პრობლემა ის იყო, რომ პიარი არ ქონდა და ნარმანია საქმეს არ აკეთებდა. და ესენი ცდილობენ, რომ საქმის მაგივრად პიარით როგორღაც გავიდნენ ფონს. სატრანსპორტო სისტემა არის აბსოლუტურად სხვაგვარად დასაწყობი. თუ ყიდულობ ახლა 36 მილიონი ლარი არაფერი ფული არ არის. ორბელიანის მოედანზე მარტო 60 მილიონი იხარჯება. ერთბაშად იყიდე. თუ გინდა და თუ პოლიტიკაზე ვლაპარაკობ და ტრანსპორტის პრობლემის მოგვარებას ვლაპარაკობ, მაშინ ძალიან მკვეთრი ნაბიჯები უნდა გადადგა. 300 ავტობუსი იყიდე ერთ წელს. შეუძლია ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოითხოვოს ეს ფული. ხო თუ კი შეგიძლია გუდიაშვილის მოედნისთვის გამოითხოვო 50 მილიონი და ძალიან კარგი. თუ შეგიძლია 60 მილიონი ორბელიანის მოედნისთვის გამოითხოვო ცენტრალური ბიუჯეტიდან და მოყვება ცენტრალური ბიუჯეტი ამისთვის, ხო? გამოითხოვე ერთბაშად ამ ავტოპარკის ჩანაცვლებისთვის ფული. მთლიანად რატო იზოგებ ესე 100 ავტობუსით ვერაფერი შეიცვლება. ვინაიდან მთავარი პრობლემა ქალაქის არის სამარშრუტო ტაქსები. უბრალოდ აი მე რასაც ხედავ არაპროფესიონალიზმი რაშია და მეორე მხრივ ის რომ ვერ უბედავენ, მაგალითად ვერაფერს ვერ უბედავენ City Park-ს, ვერაფერს ვერ უბედავენ სამარშრუტო კომპანიას. რატო? იმიტომ რომ იმის ზურგს უკან ძალიან გავლენიანი ბიზნეს ჯგუფებია. არა და სამარშრუტო ტაქსებს თუ არ ჩაავლებ ხელს და არ დააჯანჯღარებ და ეს შესაძლებლობა უკვე გაუშვა ხელიდან კალაძემ, იმიტომ რომ პირველ სამ თვეში ელიან შენგან მკვეთრ ნაბიჯებს და როდესაც დაუყავი და ვერაფერს ვერ უზა, მე გამორიცხულია რომ შეცვალ. სამარშრუტო ტაქსები არის თბილისში ნომერ პირველი გადამყვანი მგზავრთნაკადის. ეს არის ანომალია. ეს არის პრობლემა, რომ უნდა მოხდეს ისე, რომ ძირითად ხაზებზე უნდა დადიოდეს მხოლოდ ტევადი ტრანსპორტი, ანუ დიდი ავტობუსებიდან, ოდესმე იმედია ტრამვაიც იქნება. რომელსაც ერთბაშად შეუძლია გადაიყვანოს 20 სამარშრუტო ტაქსს ამდენიც გადაყავს, იმდენი შეუძლია გადაიყვანოს მაგალითად ტრამვაის 1-3 ვაგონიან შემადგენლობას და ასე შემდეგ. და როდესაც ეს სხვანაირად ვერ შეცვლია, სხვანაირად ტრანსპორტის პოლიტიკაზე ლაპარაკი ზედმეტია, ეს იქნება 100 ავტობუსით რაღაცა ჩანაცვლება. შევეხეთ, ამ კონტექსტში შეგვიძლია ასევე კახი კალაძის ერთ-ერთი მთავარი ინიციატივა პირველი იყო ტაქსების რეგულირება, რაც ცხადია სატრანსპორტო პოლიტიკას შეგვიძლია დაუკავშიროთ. ამაზეც საინტერესო იქნება შენი მოთხოვნა ეს ისხრივ ეს ავტობუსების ნაწილი, მეორე მხრივ ტაქსების რეგულირება, შენი შეხედულება როგორი არის? ესეც არის არაპროფესიონალიზმი და ეს არის პიარით გატაცება. იმიტომ რომ სახლის შენებას ხო აქვს თავისი ლოგიკა, რომ ჯერ საძირკველი უნდა ამოიღოს, საძირკველი ააშენო, კედლები ამოიყვანოს, უბოლოსაა სახურავი. ტაქსები არის სახურავი. რატო არის ბევრი ტაქსი? და ტაქსებით დაწყება ეს არის ის, რომ სამარშრუტო ტაქსებს ვერ უბედავ, City Park-ს ვერ უბედავ, იმიტომ რომ სატრანსპორტო სისტემის მოწესრიგებელი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის City Park-ი და პარკინგის მოწესრიგება. იმიტომ რომ გზების ნახევარი შეჭმულია ორმხრივი პარკინგით და ქუჩის გამტარიანობა ძალიან შეზღუდულია. იწყებენ ბოლოდან ყველაზე საწყლები ვინც არიან, მოკლედ იმას წამოარტყეს, ეხა ხალხურად რო ვთქვა, აუცილებელია ტაქსების მოგვარება. რეგულირება აუცილებელია, სტანდარტების შემოღება, მაგრამ 1-3 წლის მერე
როდესაც საძირკველს ამოიყვან და კედლებს ამოიყვან. ეს საძირკველი არის მეტრო შესაძლებლობების გაძლიერება, მარშრუტების გადაყვანა არ არის პოლიტიკური თანადობების მქონე თბილისის მერისთვის, რომ ამდენ ტაქსისთან კონდეს რაღაცა პრობლემები. შევიდეს ბრძოლაში. ელექტორალურად კი, რა თქმა უნდა, ელექტორალურად კი, უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, უნდა დაჩვენონ რომ რაღაცას აკეთებენ და თავარს კი არ აკეთებენ. ანუ თავარი არის მეტროს გაძლიერება, მეტრო არის ბრწყინვალე ტრანსპორტი, რომელიც უნდა გააძლიერო მაქსიმალურად. 6 მილიონი და რაღაცა 5 ლარი კი არ უნდა დაახარჯო, არაფერი არ არის 6 მილიონი. მაქსიმალურად ეხლა წარმოიდგინეთ, ეხლა მოვიდი მეტროთი. საბურთალოს ხაზ დაემატა კიდე ერთი სადგური, ხო, მაგრამ შემადგენლობები არ დამატებია. ანუ რა მოხდა, გაიზარდა ხანგრძლივობა ლოდინის, ხო? ამიტომ უკუღმა აკეთებენ და ტაქსების მოგვარება არის ბოლოს რა, ტაქსები არის რა. ტაქსები რატო არის მოთხოვნა, ხო? ეკონომიკური თვალსაზრისით და ბიზნეს თვალსაზრისით რო შევხედოთ. მოთხოვნა არის და იმიტომ გაჩნდა ეს ტაქსები. რატო არის მოთხოვნა? იმიტომ რომ სატრანსპორტო სისტემა ვერ უზრუნველყოფს გზავრების ადეკვატურ და კომფორტულ და მოხერხებულ გადაყვანას. და შესაბამისად გაჩნდა ეს ტაქსები და შენ თუ გააძლიერებ და შემოიყვან ტელა ტრანსპორტს, გააძლიერებ მეტროს, იქნება მეტი ავტობუსი, შემოიყვან ტრამვაის, ხო? აღარ იქნება მოთხოვნა, ამდენი მოთხოვნა ტაქსებზე. და ეხლა რა გინდა რომ ხელოვნურად შეამცირო ეს ტაქსების რაოდენობა და ამ და სხვა ალტერნატივას კიდე ადამიანს არ სთავაზობ და ეს არის როგორ გითხოთ. ერთი რამ არის რა რომ რაღაცაში რო ხარ პროფესიონალი არ ნიშნავს რომ შენ ყველაფერში პროფესიონალი ხარ. ენერგეტიკის სამინისტროდან წამოყვანილ გუნდს მიაჩნია რატომღაც ჩათვალეს რომ ისინი არიან ყველაფერში მაგრები და ეს ქალაქიც არის ძალიან მარტივი საკეთებელი. ასე არ არის და ეს ეთყობა ყოველ ნაბიჯს მათ გადადგმოს. ამას რაღაც აი ჩასაფრებული ღვარძლიანი არ ვლაპარაკობ. ძალიან ისე უყურებ ეხა. იმიტომ რომ საერთო ქალაქზე არის ლაპარაკი, ხო? ეხა მეც მაკლდება და მე უფრო ვწვალობ ვიდრე ისინი, იმიტომ რომ მე დავდივარ ამ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ისინი მე ეჭვება რომ დადიოდნენ. არც უნდათ რომ არც იცოდე და არც ხვისი გესმოდესო, აი ეს დაახლოებით ასეთი რამ სჭირდა. შედეგები იქნება რთული, თუ არ გამოფხიზდნენ და თუ მართლა ვინც იცის იმათ არ დაუდგეს ხური. ინფორმაციას რომ სამარშრუტო ტაქსებთან იყო რაიმე სახის კონსულტაციები ან მოლაპარაკება, იმიტომ როცა შენ თქვი რომ პირველ 3 თვეში რეალურად მათ 7 შეთანხმება მოხდა, ეხლა უკვე აღარაფერი აღარ იქნება. რამე ინფორმაცია გაქვს რომ იყო რამე სახის თქვა. იყო მცდელობები კი, რომ იქ თუნ კონტრაქტს გადავხედოთ, მაგრამ ძალიან სერიოზული ბიზნეს ჯგუფი დგას ამ სამარშრუტო კომპანიის უკან და არა და მათაც ქონდა ჩიში, რომ როგორ არის რომ თავიდან რომ მოდიხარ არის ძალიან დიდი შიშიც და მოლოდინიც რომ იმ მართლა კაბალურ ხელშეკრულებებს გადახედავ და ქალაქს აქ კაბალური ხელშეკრულებები როგორც სამარშრუტო კომპანიასთან, ასევე პარკინგთან, ასევე თბილისის წყალთან. თბილისის კომპანია თბილისის წყალი, რომელსაც არანაირი პასუხისმგებლობა არ აქვს ლამის და ვალდებულებებს ყურადღებას არ აქცევს, მაგალითად თბილისის წყალს აქ ერთ-ერთი ვალდებულება, რომ მაისში უნდა დასრულდეს გარდაბნის გამწვენდი ნაგებობის და ქარხნის შენობობა. აგერა მაისი 2 თვეში, მაგრამ არაფერი იქ არ ჩადებულა ერთილად. და ეს კომპანიები ელოდნენ ახალი მერისგან დიდი მოლოდინი ჰქონდათ, რომ აი მოდი ეხა რაღაცა პირობებზე წამოგვიყვანს და უნდა წამოიყვანო ამ დროს, აი პირველ 3 თვეში უნდა წამოიყვანო პირობებს, მაგრამ ახალ კალაპოჩი რო ჩაჯდები მე გამორიცხულია რამე შეცვალო და გამორიცხულია სამარშრუტო ტაქსს რამე ახლა პასუხი მოსწონთ. ვერი ამ შემთხვევაში ისე ავტობუსებს რო დაუბრუნდეთ, საშუალო თქვენ დაითვალეთ ფასები, ანუ ერთის მხრივ წინა გამოყვანილი ფასი იყო, რაც ამ შემთხვევაში შესყიდული ავტობუსის ნახადას და აი ახლა რა ფასებში არის შესაძლებელი ამ ახალი ავტობუსების ყიდვა და ასევე ხო არ არის დადგენილი რომელი ფირმის ტრანსპორტს იყიდიან, ვინაიდან ამ შემთხვევაში როგორც ალეკომ უკვე აღნიშნა, მანის ტიპის ავტობუსები უკვე შემოყვანილია და შემდგომში მათი მიხედვა თუ იგივე ფირმის ტრანსპორტი გაგრძელდება, უფრო იაფიც და ხელსაყრელიც იქნება, ხომ არ გაგიგიათ რას აპირებენ. ჯერჯერობით მერი არა კონკრეტებს რომელი ფირმის ავტობუსები შემოყვანას აპირებს, თუ კვლავ მანიზე აიღებს ორიენტირს, მაშინ ჩვენ დავთვალეთ, რომ ის ფასები იყო 2016 წლის ევროს კურსის შესაბამისი და ახლა ვიცით, რომ ევრო გაზრდილია და თუ დღევანდელ ფასებში გადავიყვანთ, მაშინ 38 ავტობუსზე მეტი შემოყვანა ამ 31 მილიონად ვერ მოხერხდება, თუ მანზე აიღებთ ორიენტირს. ანუ ავტომატურად გამოირიცხა ის, რომ იგივე ფირმის თუ შეიძლება ვთქვათ, არ შემოიყვანონ ამ ზომის მანის ტიპის ავტობუსები და უფრო მცირე ზომის ავტობუსები შემოიყვანონ. ეს არის 12 მეტრიანი, შეიძლება 9 მეტრიან ავტობუსებზე გააკეთონ ორიენტირი, არ არის ჯერ ცნობილი და შესაბამისად ფასები შეცვლილი იქნება. თუ სხვა ფირმის ავტობუსები შემოიყვანს, ჩვენ როგორც აღვნიშნეთ და საორიენტაციო ფასი დაახლოებით ჰიბრიდულის და ელექტრონული ავტობუსებისაც არის 150-დან 270,000 ლარს შორის მერყეობს და ერთი ავტობუსის ფასი
და რა თქმა უნდა ამ ფასად მაშინ 100 ავტობუსის შემოყვანა მოხერხდება, თუმცა თუ მერია უნიფიკაციაზე უარს იტყვის, შესაბამისად ავტობუსების მომსახურება რა თქმა უნდა გაძვირდება ტექნიკური მოსახურება. სასახად ერთის რო შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ თანხად ზუსტად ყოველ შემთხვევაში ზუსტად იგივე ტიპის მანის ავტობუსის შემოყვანა არის შეუძლებელი. თუ იგივე ტიპის ავტობუსებს შემოიყვანს და იგივე ფასს გადაიხდის, რაც 2016 წელს, მაშინ რა თქმა უნდა რა გვაძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ იგივე ფასი შეიძლება არ გადავიხადოთ, ანუ ხო არ დაკლებულა ბაზარზე ავტობუსის თანხა. ავტობუსი ერთადერთი ის არის, რომ ალეკოს უკეთესად ეცოდინება, როდესაც მანთან გაფორმდა ხელშეკრულება, მაშინ ეჭვები იყო, რომ შეიძლებოდა იგივე ტიპის ავტობუსები შედარებით უფრო მცირე ფასად შემოგვეყვანა. ეს ეჭვი მუსირებდა, მაგრამ პრინციპში კარგი ეჭვი იქნებოდა. იაფეთ შემოვიყვანეთ. მაშინ იყო რომ 7 მილიონი евро გვაჩქა ევროკავშირში. 27 მილიარდი და 7 მილიონი დაამატა ის კრედიტი იყო და 7 მილიონი ევროკავშირის მისიამ გვაჩქა. ხო, ну დღეს ასეთი რამ არის და გაცილებით იაფია ხა. სად 33 მილიონი евро და სად 32 მილიონი ლარი, ხო? სხვა შესაბამისად, ну მაშინ 130 შემოვიდა, მაგრამ ახლა 100 ვერაფრით ვერ შემოვა. ან დამრგვალებულად თქვენს და გაალამაზეს და უფრო ნაკლებ შემოიყვანენ, თუმცა ერთი იქნება ძალიან დიდი შეცდომა, რომ თუ პატარა ტევადობის ავტობუსები შემოიყვანეს, ეს იქნება ძალიან დიდი შეცდომა, იმიტომ რომ ქალაქში ჭირდება ტევადი ტრანსპორტი. რომ ერთ ჯერზე ბევრი მგზავრი გადაყავდეს. ბატონო? ყველა ქუჩაზე ხო ვერ ივლით? შვენივრად იulis. თუ პოლიტიკაზე საუბრობ და თუ ბოლოს და ბოლოს ქალაქის მერია წარმოადგენს პოლიტიკას, პოლიტიკა გულისხმობს იმასაც, რომ ქუჩა არ იყოს პარკინგით ასე დატვირთული, რომ იყოს შესაბამისი ადგილები პარკინგის. ავტობუსები სწრაფად მოძრაობდნენ და მართლა კონდეს ბასლაინები და არა ის ნომინალურად როგორც ახლა არის სადღაც მიხატულ-მოხატული და კაციშვილი უარიცავს და ასე შემდეგ და პოლიტიკა გულისხმობს ძალიან მასშტაბურ და მკვეთრ ნაბიჯებს. ბევრ ნაბიჯს გულისხმობს. ტევადი ტრანსპორტი შემოყვანა, ქუჩების პარკინგისგან გათავისუფლება არ შეიძლება რომ ერთი და ქუჩაზე 2/3 კონდეს პარკინგს დაკავებული. აი მაგალითად ლესელიძის ქუჩაზე ორ მხრივი პარკინგია. ერთ-ერთი მთავარი მაგისტრალი არის, ხო, საფეხმავლო მაგისტრალიც აუტომობილოს და ორ მხრივად არის და თან იქაც იგივე ფასი ღირს პარკინგის, რაც ღირს მაგალითად მუნხიანში ან გლდანში. ანუ პოლიტიკა ცოტა სხვა რამ არის და აი ესე 100 შემოვიყვანოთ 200 ეს არის რაღაცა, მაგრამ არა სატრანსპორტო პოლიტიკა. თუმცა 4 წელში 700 ავტობუსის შემოყვანას გეკმავა. ხო, რანაირად ჯამურად 700 ასასი თუ გაყვებიან ეგრანაირი მათემატიკა არ ვიცი, ძალიან კარგი, იმიტომ რომ ქალაქს არა მარტო 700, არამედ დაახლოებით 1200 ავტობუსი ჭირდება იმისთვის, რომ სამარშრუტო ტაქსები გაიყვანო ძირითადი მაგისტრალებში. ბოლოში გავუქ, რამდენიმე წუთის წინ მეტრო ახსენე, თვალყური ხო არ მიგიდევნებია, ერთი არის მეტროს გაძლიერება და იქ ახალი ვაგონების დამატება, თუმცა სანამ მაგნაბიზე გადავართ, მნიშვნელოვანია რომ თავზე ჭერი არ გვეცემოდეს, ან რაიმე უბედურება არ ხდებოდეს. გამოძიებას გადაეცა ეს საქმე, ხოლმე სიმართლე ხო არის ამ მიმართულებით, ხოლმე მიგიდევნებია თვალიანი. ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ბევრ არაფრის მაგნე სტრუქტურას უხდით ფულს აი დღეს გავიგე კიდე ხა საინტერესო ის რომ კომერციულ ატაშეები მოიგონეს. ეხლა ამ მთავრობას აქ უნიკალური უნარია დასაქმების რაღაცა ადგილების შექმნის სამთავრობო დასაქმების. ერთ-ერთი ასეთი სტრუქტურა არის ჩაფარცხვის სამინისტრო პროკურატურა. ერთი თვეა გამოძიება მიდის და რას ვერ იძიებენ, რა არის გამოსაძიებელი. ვინ გამოაცხადა ტენდერი და ვინ დაწერა ტექნიკური პირობები, რომელმა კომპანიამ განახორციელა და ვინცაც ევალებოდა ზედამხედველობა, წესიერად განახორციელა თუ არა ზედამხედველობა. სამკუთხედი არის ხო ძალიან მარტივი. ერთი ციციდან, მეორე ციცი, მესამე ციცი. რა გამოუძიებელი სჭირს ამ რაღაცას, მაგრამ არის ხმები, რომ იმ კომპანიის უკან ერთ საშუალო მასშტაბის ქართული ოცნების წარმომადგენელი არის ლობისტი და ამიტომაც ამას არ გამოიძიებენ. ეხლა ეცდებიან რომ ეს გადაგორდეს და ასეთი ამბავი მოხდეს და არც არავის დასჭიან, არც აფე არ მოხდება. სამწუხაროდ არა და ადამიანები ბედზე გადარჩნენ იმ ყველაფერს თან იმ საკითხზე, რომელზეც წინასწარ იყო მერია გაფრთხილებული, რომ იქ რაღაცა შეიძლება მომხდარიყო სერიოზული და კვალიფიციური ხალხისგან იყო ნათქვამი, რომ ეს აუცილებლად ჩამოვარდა. ჩვენც გავუშვით მაშინ ის ვიდეო, რომ თქვენ ახევით. ხო და არაფერია, როდესაც ვიყავით ამ სტუდიაში. პროკურატურამ წაუყრუა ისევე როგორც წაუყურებს მისთვის არასასურველ ნებისმიერ გამოძიებას. სამწუხაროდ ასე არის. შეგვიძლია უკვე რეზიუმირებისკენ წავიდეთ. ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ
ყოველ შემთხვევაში ამ თანხებით 31 მილიონით იგივე ტიპის ავტობუსების შესყიდვა როგორც ამ შემთხვევაში ვერიკო გვიდასტურებს ვერ მოხერხდება და ამ შემთხვევაში ჩვენ მერისკს უნდა დავალოდოთ და უფრო მეტი სიცხადე უნდა შემოიტანონ ამ თემებში. მე დილის მაყურებელის და ალეკოვლისაშვილის ჯანმრთელობაც დავინდე და გამწვანების პროგრამაზე აღარ დავისი კითხვა, რომელზეც აუდიტის სამსახურმა დადო თავისი დასმა და ერთ-ერთი სასაცილო მაგალითი იყო 19040 მეტი გათხრილი ტერიტორია, კი 19000-ით მეტი ორმო გაითხარა, ვიდრე საჭირო იყო და 30000 ლარი დაიხარჯა ამაზე, თუმცა ეგ მერე იყოს. პრინციპში თბილისზე იმდენი სასაუბრო არის, რომ ამ მიმართულებითაც სიახლეები იქნება, რომელსაც საომავლოდ გაგიმხელთ. იყო ზაზა აბაშიძე თავისი რუბრიკით, მადლობა ვერიკო სუხიაშვილს, მადლობა ალეკო ელისაშვილს სტუმრობისთვის. ჩვენ სულ ამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით. აზოტ 15, ჟანგბად 17 და ჟანგბად 18 ეს არის ის სამი იზოტოპი, რომელსაც საქართველოში კომპანია CPI Georgia აწარმოებს. წარმოებული პროდუქცია ონკოლოგიაში ეგრეთ წოდებული PET-CT ტექნოლოგიებისათვის, ასევე კარდიოლოგიური და ვენური დაავადებების დიაგნოსტიკისათვის გამოიყენება. პროდუქციის 100% კი ექსპორტზე გადის. დეტალები სიუჟეტში ვნახოთ შემდეგ უკვე ყოფილი იზოტოპების ინსტიტუტის ბაზაზე არსებული მაღალი ტექნოლოგიების დარგის შესახებ სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს და რა თქმა უნდა, შორნეთ შემოგვიერთდება. სოფლიოს 6 ქვეყანას შორის საქართველო ერთ-ერთია, სადაც სამი სტაბილური იზოტოპის წარმოება მიმდინარეობს. ყოფილი იზოტოპების ინსტიტუტის ბაზაზე 2001 წლიდან შვეიცარიული კომპანია CPI Georgia ფუნქციონირებს და მაღალი ტექნოლოგიების გამოყენებით აზოტ 15, ჟანგბად 17-სა და ჟანგბად 18-ს აწარმოებს. ჩვენი კომპანია ძირითადად წარმოადგენს მაღალ ტექნოლოგიურ დარგს, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი პროცესები მეცნიერება ტევადი დარგია და საწარმოო პროცესები ავტომატიზირებულია და მოითხოვს მკაც რეგლამენტირებას და მკაცრად არის გათვლილი ყველა პროცესი, კონტროლირებადია და თვითონ სოფლიოში არსებობს დაახლოებით 300-მდე იზოტოპის სპეციალისტი, აქედან დაახლოებით 30 ადამიანი არის ჩვენ კომპანიაში. იზოტოპების გამოყენების სფერო მედიცინაა, ის ძირითადად ადრეულ სტადიაზე ონკოლოგიური, ეგრეთ წოდებული PET-CT ტექნოლოგიებისათვის, ასევე კარდიოლოგიური და ვენური დაავადებების დიაგნოსტირებისთვის გამოიყენება. პროდუქცია ასევე სხვადასხვა მიზნებისთვის სოფლის მეურნეობაში იხმარება. საქართველოში წარმოებული იზოტოპების 100% ექსპორტზე გადის. ძირითადი შემსყიდველი ქვეყნები კი ამერიკა და გერმანია. ჩვენ გვაქვს ISO სერტიფიკატი და გვაქვს GMP სერტიფიკატი. ნებისმიერი ჩვენი ქმედება არის მკაცრად რეგლამენტირებული, საწარმოო პროცესები კონტროლირებადია და არის მკაცრი მონიტორინგის ქვეშ. გვყავს ასევე უცხოელი დამკვირვებლები, აუდიტორები, რომლებიც ხშირად ჩამოდიან და გვამოწმებენ, იქიდან გამომდინარე, რომ ხარისხი იყოს დაცული, იმის გამო რომ არ არის ინფორმირებული მოსახლეობა, ხშირად არის ხოლმე ნეგატიური დამოკიდებულება, რომ თითქოს ის მითი, რომ ყოფილი იზოტოპების ინსტიტუტი წამლავს ტერიტორიას და ხალხს, არის სიმართლეს არ შეესაბამება. ქავთარაძის 10 ნომერში მდებარე შენობაში საწარმოო დანადგარები პირველიდან მე-14 სართულის ჩათვლით არის განთავსებული. წარმოების მთავარი ხელმძღვანელი ამბობს, რომ აღნიშნული დანადგარები აქ მომუშავე ადამიანების მიერ დამუშავებული პროექტის საფუძველზეა შექმნილი. სწორედ ამ დარგში ჩადებული 50 წლიანი გამოცდილება განსაზღვრავს ქართული წარმოების იზოტოპების უნიკალურობას. ერთადერთი წარმოება ვარ სოფლიოში, რომელიც აწარმოებს ერთდროულად 3 სტაბილურ იზოტოპს. ჟანგბად 18, ჟანგბად 17, აზოტ 15. ამასთან ერთად ჟანგბად 17-ის წარმოება მხოლოდ ჩვენთან არის ამ რაოდენობის და ასეთი გამდიდრების. ყველაფერი ეს განპირობებულია იმით, რომ ჩვენი წარმოება შეიქმნა ჯერ კიდევ სოხუმის ფიზიკა-ტექნიკის ინსტიტუტში მომუშავე გერმანელი სპეციალისტების დამუშავებების საფუძველზე. იმისთვის, რომ ტექნოლოგიური პროცესები სრულყოფილად წარიმართოს, მისი მართვა 24 საათის განმავლობაში მიმდინარეობს. მონიტორებზე ასახულია მნემოს სქემები, რომელზეც განლაგებულია ყველა ის დანადგარი და ყველა ის პარამეტრი, რომელიც სამართავია და საკონტროლო.
ზოგი პარამეტრის მართავთ, იმიტომ რომ საჭიროა მაგას მართვა, ნაკადების მართვა შეგვიძლია, მაგრამ წნევების და ტემპერატურების მართვა შეგვიძლია, მაგრამ შეგვიძლია შევინარჩუნოთ ის რეჟიმები, რომლებიც გვაქვს წინასწარ დადებული. როდესაც რაღაცა ხდება და პარამეტრი გადის იმ რეჟიმიდან, რაც შესაძლებელია, ისმის ალარმისმა, რომელიც ხო ჩვენ გავეგონოთ, ზუსტად შესაბამისად ოპერატორი ღებულობს გადაწყვეტილებას თუ რა როგორ უნდა მოიქცეს. CFI ჯორჯიაში აცხადებენ, რომ დღესდღეობით მოთხოვნა მიწოდებაზე დიდია. შესაბამისად, კომპანია სამამავლოდ წარმოების გაზრდას გეგმავს. ჩერნელ ორთქიფანიძე სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელს, პოლიტოლოგს ვიქტორ დიდიშვილს, კომპანია CFI ჯორჯიის დირექტორს და ირაკლი ბოკუჩავას, კავკასიის ლოჯისტიკური კომპანია კალოკის წარმომადგენელს მას ვინცლობთ. მინდა რომ დავიწყოთ შორენასგან, დღეს შევაჯამებთ გარკვეულწილად. ეს ორი კომპანია, მაინც ეს არის ჩემი მთავარი კითხვა. დავიწყოთ საშუალებას რომ ერთგვარი მოდერაციაც გამოიწვიოს. კი, აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენ სტუმრებს. არ მინახავს და ეთერში მაინც შევხვდით. ანუ მთელი ჩვენი ამ რუბრიკის მთავარი საკითხი იყო სტრატეგიული პროდუქციით ვაჭრობა. ანუ იმ პროდუქციით, რომელიც განსაზღვრულია ევროკავშირის ნუსხებში, ხო? სამხედრო პროდუქცია და ორმაგი დანიშნულების პროდუქცია. რატო გვაინტერესებს ეს თემა? იმიტომ რომ ის განსაკუთრებულ ეროვნულ და საერთაშორისო კონტროლს ექვემდებარებას გავსი პროდუქციით ვაჭრობა. დღევანდელი ჩვენი სტუმრები არიან ბატონი ვიქტორი, რომელიც წარმოადგენს ესეთი მაღალ ტექნოლოგიურ ცენტრს, თუმცა დღეს ის პროდუქცია, რასაც აწარმოებენ CFI-ში, ის აღარ კონტროლდება. აი საინტერესო რა არის, რომ ისე ვითარდება დარგების სფეროები, შეიძლება რაღაც მომენტში აღარ შედიოდნენ ამ სიაში, მაგრამ შეიძლება ხვალ დადგეს მომენტი, როდესაც კვლავ დასჭირდეთ მათ ეს სპეციალური ლიცენზირება და ნებართვები შესაბამისი სახელმწიფო უწყებებისგან. მაგრამ რაც შეეხება სატრანსპორტო კომპანიას, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ისინი ემსახურებიან ორმაგი დანიშნულების პროდუქციის ტრანსპორტირებას საქართველოს ტერიტორიაზე და გარეთ, რაზეც ბატონი ირაკლი თვითონ მოგვახსენებს და საინტერესოა ბუნებრივია აი სატრანსპორტო ლოჯისტიკური კომპანიის პერსპექტივიდან დავინახოთ, თქვათ ეს სტრატეგიული პროდუქციის გადაზიდვების სპეციფიკა და როგორ მუშაობს ეს კომპანიები საქართველოში. ანუ რის რო შევაჯამოთ. ჩვენ გვინდა რომ საზოგადოება მიცოდეს აი ასეთი ტიპის bis შესახებ რა საკეთებენ, რა სპეციფიკაა, რატო ამ მნიშვნელოვანი შესაბამისობა საერთაშორისო და შიდა მოთხოვნებთან და სტანდარტებთან და რომ ჩვენი ქვეყანა რაღაცა მცირე ზომით, მაგრამ რაღაცნაირად რაღაცას აწარმოებს და აკეთებს. დიახ, ვიქტორისგან დავიწყოთ. სიუჟეტის დროს რეპლიკა მქონდა, რომ ადგილი, სადაც ეს ქარხანა მდებარეობს, ყოფილი ზედაპირების ქარხანა, ერთი შეხედვით ძალიან დიდ ფართს იკავებს და რამდენად არსებობს იმის რისკი, რომ საერთოდ რამე საფრთხე შეექმნას მის არსებობას, მაგრამ მინდა დავიწყოთ იმ წარმოებიდან, რომელიც თქვენს ქვეშ არის ამ შემთხვევაში. სიუჟეტის ნახსენები იყო, რომ ექსპორტზე გადის ეს მასალები, რომელ ქვეყნებს აწვდით, რამდენად მოცულობითია და საქართველოსთვის რამდენად მნიშვნელოვანია ამის არსებობა საერთოდ. დილა მშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ ვაწვდით კონკრეტულად, ანუ იმის გამო, რომ წარმატება იყოს მაქსიმალურად გაყიდვადი ჩვენი წარმატება, ვაწვდით ექსკლუზიურად ერთ კომპანიას, გერმანულ კომპანიას, რომელიც შემდეგ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ახდენს ჩვენი პროდუქციის დისტრიბუციას. ანუ გარკვეულია დაკავშირებულია იმ რისკებთან, რომელიც ჩვენ გვინდა თავიდან ავიცილოთ, ეს არის ფინანსური რისკები, არის შენახვის, დისტრიბუციის, რეკლამირების, მარკეტინგის რისკები, რომელსაც ეს კომპანია, კონკრეტული კომპანია ექსკლუზიურად თავის თავზე იღებს. რაც შეეხება ჩვენ პროდუქციას მოცულობას, ხარისხი, რა თქმა უნდა, კონკურენტუნარიანია, მოცულობით რამოდენიმე ქვეყანა აწარმოებს გავსი სახის პროდუქციას, რუსეთი, ჩინეთი, აშშ, იაპონია და ისრაელი. ანუ სოფლიოში სულ მსგავსი ანალოგიური პროდუქციის წარმოებელი 7 კომპანია არსებობს. აქედან ერთ-ერთი პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, ეს არის ჟანგბად 17. ხოლო ჩვენ კომპანიაში იწარმოება სოფლიოს მასშტაბით. დიახ. და ჩვენი თავარი მოლოდინი ზუსტად უკავშირდება ამ პროდუქტს მომავალში, იმიტომ რომ დღესდღეობით ეს პროდუქტი მხოლოდ კვლევითი მიზნებისთვის გამოიყენება, დიახ. და მომავალში ვფიქრობთ, რომ მოხდება ამ პროდუქტის ასეთი პროდუქციის წარმოება, მით უმეტეს, როცა ასე შეზღუდულად ხდება მის წარმოება მსოფლიოს მასშტაბით. ანუ
ზოგადად არსებობს ორი სახის იზოტოპი, არის რადიოაქტიული იზოტოპი და არის სტაბილური იზოტოპი. ჩვენ ვაწარმოებთ მხოლოდ სტაბილურ იზოტოპებს, არაფერი არ გვესაქმება რადიოაქტიურ იზოტოპებთან, არც მომავალში გვეგმავთ, არც სურვილი გვაქვს მსგავს სახის იზოტოპების წარმოების. ასე რომ ჩვენი პროდუქტი არის მხოლოდ მშვიდობიანი მიზნებისთვის გამოიყენება და არანაირი საფრთხე ეკოლოგიურად ან ადამიანების მოსახლეობისადმი არ არსებობს. თვითონ პროცესი არის სრულად დახურული, არ ხდება რაიმე სახის მავნე ზემოქმედება გარემოზე და ძირითადად ყველა ქმედება, რომელიც ჩვენთან ხორციელდება, არის შეთანხმებული გარემოს დაცვის სამინისტროსთან, გვაქვს გარემოს დაცვის შეფასების ანგარიში. შეიძლება მახსნა რომ არ ექვემდებარება ნაწილობრივ ეს შემოწმებას ვინ ამოწმებს მაინც ამ ყველაფრის მიუხედავად თქვენ თვითონ რამდენ ხანში ერთხელ ამოწმებთ იმ ტექნიკას, იმიტომ რომ აქ იყო საუბარი საგანგაშო სიგნალზე, იმ შესაძლებლობაზე, რომელიც შეიძლება გაჩნდეს, ვინ არის შემოწმებელი და რაზე იღებთ პასუხისმგებლობას ამ შემთხვევაში და რა სისტემით ხდება ეს კონტროლი? მოგახსენეთ, ანუ პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ თვითონ სტანდარტი, GMP სტანდარტი მოიცავს იმ პროცესებს, რომელიც კონტროლთან, მონიტორინგთან არის დაკავშირებული. ჩვენ გვაქვს GMP სერტიფიკატი, ასევე ISO სერტიფიკატი, გარკვეული კუთხით ISO-ს აუდიტორებიც ამოწმებენ, GMP-ს აუდიტორებიც, ასევე ის მომწოდებლები, ვისთანაც უბრალოდ მყიდველები, ვისაც ჩვენ ვაწვდით პროდუქციას, მათ საკმაოდ მკაცრი მოთხოვნები აქვს და ყოველწლიურად მათი აუდიტორები ჩამოდიან და თვითონ პროცესი არის მუდმივად კონტროლის ქვეშ. ავტომატიზირებულია მთელი საწარმოო ციკლი, რაც გულისხმობს სენსორებს, სხვა მანომეტრებს და ასე შემდეგ. ამას დამატებული გარემოს დაცვის სამინისტრო, რომელიც ყოველწლიურად მოდის და გვამოწმებს. თუ რაიმე შენიშვნა ვითვალისწინებთ, ხდება ამის ჩვეულებრივი პრევენცია და მინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ არანაირი საფრთხის შემცველი მავნე ზემოქმედება ან ეკოლოგიაზე, ან გარემოზე, ან მოსახლეობაზე ჩვენი მხრიდან არ ხდება. ეს არც გაქვთ ვიქტორ თქვენ არაფერი სამტკიცებელი. წლებია, ვინც ოდნავ მაინც იცის სტაბილური იზოტოპების თემა და ვინც აი დავიცი, ხელზე ჩამოსათვლელი უპირატესობა, რაც ამ ქვეყანას შეიძლება გააჩნდეს კონკურენტული უპირატესობით სახით, რომ პოზიციონირებდეს და twin გაწყალობილობის გარდა, უბრალოდ მარტო კორპუსებზე არ ფიქრობდეს კონკრეტულ ლოკაციაზე. ეს ბევრი სალაპარაკო არ გვექნებოდა. თქვენ წარმატებები განსაკუთრებული, შორენა ისე თქვენი მოდერაცია, მაგრამ ეს რო არ მეთქვა არ შენა. არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი მიზანი რა არის, რომ წარმოვაჩინოთ პრინციპში ის კომპანიები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან რამეს აკეთებენ. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ რამდენი წელი 61 წლიდან არსებობს ეს ორგანიზაცია და აქვს ისტორია, ანუ თავისთავად საამაყოა, რომ რაღაცა დღევანდელი წარმოება ეფუძნება აი ამ სამეცნიერო კვლევითი და განვითარების აი ესეთ მნიშვნელოვან პროცესს და აი ვიქტორმა აღნიშნა რომ 30 მეცნიერი მთელი მსოფლიოს 300 იზოტოპის სპეციალისტიდან სწორედ ამ კომპანიაში ასე რომ მნიშვნელოვანია დაფასება, აღიარება, თქვათ მსგავსი ტიპის შეიძლება ითქვას რომ ეს არის ჰაი-ტექი ქიმიის სფეროში, ხო, რასაც ეს კომპანია აკეთებს, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ვთქვით, დღესდღეობით იმის გამო რომ ეს ნუსხები ორმაგი დანიშნულების პროდუქციის მუდმივად იცვლება, რაზეც ჩვენმა წინა სტუმარმა საბაჟო დეპარტამენტიდან აღნიშნა კიდეც, ცნობიერება ბუნებრივი ამ კომპანიებს მაინც ესაჭიროება და მნიშვნელოვანია საერთაშორისო სტანდარტების და ნორმების შესახებ და ამიტომ მოხვდა სწორედ ეს კომპანია ჩვენი თვალთახედვის არეში და ასევე ჩვენ აღნიშნეთ, რომ კალოკო 2006 წლიდან არის ბაზარზე ლოჯისტიკური გადამზიდავი კომპანია და ბატონო ირაკლი, თუ შეიძლება აი თქვენი საქმიანობის სპეციფიკის შესახებ, იმიტომ პრინციპში ჩვენმა მაყურებელმა საზოგადოებრივი ბევრი არაფერი არ ვიცით ამის შესახებ, არა და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბიზნეს მიმართულება, საერთოდ ესეთი, როდესაც ბიზნესების კლასიფიკაციაში ლოჯისტიკური გადამზიდავი კომპანიები თანამედროვე მსოფლიოში ძალიან დიდ როლს თამაშობენ და აი თუ შეიძლება გვიამბოთ თქვენი კომპანიის შესახებ და ასევე ორმაგი დანიშნულების პროდუქციასთან შეხებასთან დაკავშირებით. დიდი მადლობა მოწვევისათვის, დიდი მადლობა თქვენი ინტერესისათვის. ჩვენი კომპანია მართალია 2006 წლიდან არსებობს, მაგრამ დიდი არ არის.
ჩვენი კომპანიის საქმიანობა მოიცავს სატრანსპორტო გადაზიდვის თითქმის ყველა სფეროს. უფრო ნაკლებად თვითმფრინავით, მაგრამ სარკინიგზო, საავტომობილო, საკონტეინერო, საზღვაო, რა თქმა უნდა და ასე შემდეგ. ეხლა აქ საუბარი იყო ორმაგი დანიშნულების ტვირთებზე. ორმაგი დანიშნულების ტვირთები არის ისეთი ტვირთები, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას როგორც სამხედრო საქმეში, ისევე არასამხედრო საქმეში. იყო პერიოდი 2007-8 წლები დაახლოებით, როდესაც ჩვენ მთლიანად სამხედრო ტვირთებს ვზიდავდით. და ეს სამხედრო ტვირთები იყო განკუთვნილი მაშინ ამერიკის შეერთებული შტატები აქ ატარებდა წოთნისა და აღჭურვის პროგრამას თუ გახსოვთ და ამერიკელი და ქართველი სამხედროები ერთობლივად ვიწვრთნებოდნენ და ამისათვის საჭირო იყო ჩამოტანა სამხედრო დანიშნულების ტვირთებისა, იქ როგორც არის ამოფეთქებლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ცხადე ეგ არ იყო ნამდვილი ჭურვები, რომლებიც აზიარებს, მაგრამ მაინც იყო ძალიან სახიფათო, ხო. სახიფათო იყო, დღეს აღარ ხდება ეგა. მაგრამ თქვენ სხვა პროდუქცია. ჩვენ ახლა სხვა პროდუქცია გვაქვს და მე მახსოვს რომ მაშინ იმდენად შეიძლება ეს პირველი იყო ჩვენთვის ან შეიძლება იმდენად საფრთხილო იყო რომ თითო ავტომობილს რომელზედაც ციდო კონტეინერი წინ და უკან მიყვებოდა სამხედრო პოლიციის მანქანა რომ აი მანქანას რამე საფრთხე არ შექმნოდა ან გადასასვლელებზე ან სადღაც და ასე შემდეგ. ეხლა დღეს რას ვაკეთებთ? დღეს ჩვენ ვზიდავთ და ჩვენ ვართ ალბათ ყველაზე დიდი გადამზიდველები საქართველოში, ეგრეთ წოდებული ციანიდისა, ნატრიუმის ციანიდი. ციანიდი მოგეხსენებათ, ეს არის შხამი. დაგვაზე პირებიან ესე რა. ხელმა საქართველოს გაიგო ეგ. ჩვარი გვეწეროს წას. ხო. ესე იგი და ეს ციანიდი საქართველოში შემოდის დიდი რაოდენობით კონტეინერებით შემოდიოდა. რა რისთვის არის ეს საჭირო? ეს საჭირო არის ოქროს წარმოებაში. ძალიან დიდი რაოდენობით. ამას ხმარობს RMG Gold-ი, ამას ხმარობს სომხური კომპანია არის ოქროს წარმოებელი და ამას ხმარობს აზერბაიჯანის კომპანია. თავდაპირველად ჩვენ დაგვიკავშირდით აზერბაიჯანელებს. სხვა შორის ამ ციანიდს აწარმოებს აქვე რუსთავის ქარხანა. ხა ეს მინდოდა მეკითხა, როდესაც ყავს ეს. ჩვენ მართალი გითხრათ, გვიკვირდა რომ გვერდზე არის რუსთავი. და აზერბაიჯანიც რაღაც 150-200 კილომეტრია ჩვენ ჩამოქონდა ეს ციანიდი კორეიდან. წარმოიდგინეთ საიდან. ეხლა რატომ იყო ესა მე ვერ გეტყვით შეიძლება იქ ფასზე შეთანხმდეთ ვერ შეთანხმდეთ თუ რაღაცა იყო მაგრამ ჩვენ გავავლენდით ჩამომიტანე კორეიდან რაც უფრო შორიდან მოგაქვს ეს ტვირთი რა თქმა უნდა უფრო მეტი სიფრთხილეები უნდა დაიცვა. ეხლა რა სიფრთხილე უნდა დაიცვა? ეს კონტეინერი ჩამოვიდა ფოთის პორტში. ერთი ფოთის პორტში ვისაც უნახავს კონტეინერები ერთი მეორეზე ალაგია რაღაც 10-12 სართულად არის და შენ რო გინდოდეს თქვა შენი კონტეინერის გამოტანა შეიძლება ის იყოს მესამე რიგში ამიტომ ზედა 9 რიგი უნდა მოაშორო ეს გამოიტანო და ასე შემდეგ. ესენი ალაგია ცალკე. ესენი არ არის იმდენი, რამდენიც ისა. ამიტომ ამის ზედმეტი აწევა და აწევა იქ მირტყვა, მორტყვა, რომელიც ხდება ხოლმე რა პორტში. ხშირად ეგეთი რამები არ არის ასურველი. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს აღებული სერტიფიკატები. ხა როგორი სერტიფიკატია ეს? ჯერ უნდა მიხვიდე სამხრეთ თავდაცვის სამინისტროში, იქ უნდა აიღო სერტიფიკატი იმის შესახებ, რომ მე მზათა ვარ, მაქვს ჩემი ავტომობილები, ჩემი მძღოლები არიან ინსტრუქტორის გავლილები, მძღოლებისთვის გვაქვს სპეციალური დასაცმელი იქ რაღაც ჩეკმები იქ რაღაც სპეციალსაცმელი კომბინეზონები, რაღაც აირწიანაღები, რაღაცები, იმისაც რომ ვინცობა გზაში რაიმე პრობლემა შეიქმნას, რომ მძღოლი ისინი ცეცხლ მაკრობები, რომ მძღოლი უსაფრთხოდ იყოს და გარდა ამისა ეს ტვირთი, როდესაც მიდის უკვე დანიშნულების ადგილას, იქაც იგივე უსაფრთხოების ზომებია დაცული.
აი ვთქვათ ესკორტი ჭირდება ესკორტი ანუ ეს გამცილებლები ჭირდება ხო კანონი ითვალისწინებს გეტყვით მაგაზე არა კანონი ითვალისწინებდა მე თქვენ რო გითხარით ადრე აი ეს მაშინ იყო ბომბები და რაღაც ეგეთი რამეები ამ ტვირთებზე ეხლა ამ ტვირთებზე თუ 3 მანქანა მიდის მხოლოდ ესე ვთქვათ კონვოი რომელშიც 3 მანქანა შედის მაშინ არ ითვალისწინებს და თუ 3-ზე მეტი მანქანა შედის მაშინ ჭირდება ეს ესკორტი ბატონო ირაკლი თქვენ ერთადერთი კომპანია ხართ საქართველოში ლოჯისტიკური რომელიც მსგავს ტვირთებს ემსახურება არა არის კიდე სხვა კომპანია არის კატონი მაგრამ ჩვენ ვართ ძირითადი ესე ვთქვათ უმეტესობა ასეთი რა შეეცვალა ამ პერიოდის განმავლობაში ამ ტვირთების გადაზიდვის ნაწილში იგივე მოთხოვნებთან დაკავშირებით უსაფრთხოების წესებთან დაკავშირებით რა იყო ამ პერიოდი 2006 წლიდან რა დროსაც ამ ტვირთებს გადაზიდავთ რა მეცვლილებები შევიდა თქვათ უსაფრთხოების ნორმებში მე ვერ ვიტყოდი რომ მაინც ბევრი ცვლილებები შევიდა უსაფრთხოების ზომებში იმიტომ რომ როგორც ადრე ეხლაც თავდაცვის სამინისტროში აიღო ეს უფლება სერტიფიკატი შემდეგ უნდა წახვიდე ამის მერე შემოსავლების სამსახურში და შემოსავლების სამსახური გააძლევს აი ცნობას რომელთაც დაждები მანქანაზე და წამოიღებ ამ ტვირთს აი ეს არის დღეს ჩვენი რეგულაციები მთლიანად მეტი არაფერი და რაც შეეხება ტვირთის რაოდენობა შეიცვალა არ შეიცვალა ბოლო ხანებში მოხდა ისეთნაირად რომ აზოტის ხარხანამ რომელიც სამწუხაროდ აი უნდა ვთქვა ახლა ძალიან გულისტკივილი სამწუხაროდ ბოლო წელიწადი არის ბოლო ერთი წელიწადი არის თითქმის გაანახებდა თავისი წარმოება და რატომ და რა მიზეზი არის მე იქ არ ვიცი იქ რაღაც მენეჯმენტის ცვლა მოხდა თუ რაღაცები იმის მაგივრად რომ 2 წლის წინათ რო ვიყავით ჩვენ მათთან ესე გვპირდებოდა რომ რაღაც 40 მილიონი თუ რაღაცა უნდა ჩავდო და ამის წარმოება უნდა გავზარდოს ამიტომ რომ ამას პირველი ყავს და რომ ეს უნდა ყორეი და კი არ უნდა შემოგვეტანა იქეთ უნდა გაგვეტანა საკუთარ თქვენ ადგილობრივად წარმოებულ ნატრიუმის ეხლა ადგილობრივად წარმოებულ მაგრამ ეხლა არის საშუალება იმისა რომ ვინაიდან ვეღარ აწარმოებს ეს ჩვენი აზოტი იმდენი რაოდენობის ტვირთს რამდენი ჭირდება თქვათ გედაბეკის ხარხანას რომელიც არის აზერბაიჯანში ეს აზერბაიჯანელები ისე მიიბრუნეს პირი კორეისაგან და ესე იგი ისე იქიდან უნდა ჩამოვიდან ძალიან საწყენია მართალი რომ გითხრათ ჩემთვის როგორც საქართველოს მოქალაქისთვის და პატრიოტისთვის ამ ქვეყნის რომ ჩემ ქვეყანაში შეიძლება უნიკალური პროდუქციის წარმოება, აი როგორც ახლა ლაბარაკი იყო ახლა. უნიკალური პროდუქცია, ახლა თქვენ წარმოვიდგინოთ თქვენი პროდუქცია ის ჟანგბადი 17 თუ 19, ხო? რომ ადგეთ და გაანახევრა და მოკლათ. ხო და არა ეს რა ჭკუა მითხარ, ეს მენეჯმენტის ჭკუა იქნება? მე არ ვიცი შეიძლება რაღაც მიზეზი პენსიონერებისაკენ უნდა წავიდეთ შევაჯამოთ შორენა პრინციპში მე მგონი გავამძლებთ ამ თემებზე საუბრს ბატონო მადლობა რომ ამდენი ახალი თემა გითხარ კი ბატონო დიდი მადლობა თქვენ რომ მომისმინეთ ვიქტორ ურმესი მადლობა მომგზავრებისთვის სტაბილურად გქონდეთ ჩვენი გვერდში დგომის იმედი სტაბილურ უზრდობებს ხო მართლა გეუბნებით გულწრფელად ამას და შორენას განსაკუთრებული მადლობა პირიქით თქვენ მადლობა აი ეს ინტერესისთვის დიახ დიდი მადლობა თქვენ ინტერესისთვის მე მგონი ძალიან საინტერესო რაღაც რუბრიკა გქონდა სადაც ჩვენ შევძელით სიახლე მიგვეწოდებინა ჩვენი მომხმარებლისთვის და კიდე აღმოგვეჩინა ესეთი კომპანიები რომლებიც რაღაც განსაკუთრებულ სპეციფიკურ სტაბილურად გადავზიდავთ თუ იქნება ძალიან ჩვენთვის სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი რომ რაღაცა სტაბილურობა თქვენი დამსახურებით ჩვენს ეკონომიკას გქონდეს და ამავე დროს საერთაშორისო ნორმებთან ვიყოთ სრულ შესაბამისობაში და დიდი მადლობა მადლობა შევენაუთ განსაკუთრებულად კიდევ ერთხელ მინდა მადლობა უთხრა მას როგორც სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელს და პოლიტოლოგს ამ რუბრიკაში თან ჩართულობისთვის და თანაწამყვანობისთვის კიდევ ერთხელ ვიქტორ დიდიშვილი კომპანია CPI Georgia's დირექტორი და ირაკლი ბოკუჩავა კავკასიის ლოჯისტიკური კომპანია კალოკოს მართველი პარტნიორი დიდი მადლობა მობრძანებისთვის წარმატებულ დღეს გისურვებთ სულ მოკლე პაუზა და სულ მალე ჯოვანი მორა ნათია სვანიძე და კიდევ ერთი ლაპიაშვილი, ოღონდ მარიამი იქნება ჩვენი სტუმარი. ნივთი რომელზეც ახლა გიამბობთ და რაზე საუბარში სულ მალე შემომერთება
მკვიდრი, აქაური მკვიდრი ლაპიაშვილი, თქვენს პასპორტს და პირადობის დამადასტურებელ მოწმობას ავტომატურად ოკუპირებულს ხდის და თან 20%-ით ეს პასპორტის სპეციალური ჩასადებია, რომელიც თქვენს მაგივრად უყვება მსოფლიოს, რომ ოკუპირებული ქვეყნის მოქალაქე ხართ და მისი წარმომადგენელი. ისე არც არის პრინციპში აუცილებელი, რომ მაინც იმ ქვეყნის მოქალაქეც იყო, ეს ალბათ ერთ-ერთი ჩემი კითხვა იქნება, მაგრამ მოკლედ მცირე დეტალები ამ თემაზე გაცილებით მეც ამბობენ და არ მინდა მხოლოდ ამ სიტყვებით შემოვიფარგლო, რაც ამ უკავშირდება ამ თემის ასე ვთქვათ პროლოგს. მინდა რომ წარმოგიდგინოთ ნათია სვანიძე, ჯოვანი მორას თანადამფუძნებელი და ასევე მარიამ ლაპიაშვილი, რომელიც ჯოვანი მორას დამფუძნებელია ასევე. დილა მშვიდობის. წენ წამოვიდა ეს იდეა და ანალოგიური რაიმე ესეთი ხშირი ატრიბუტთაგანი თუ გახსენდებათ, რომელიც იყოს დაკავშირებული თემასთან. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. დავიწყებ ზოგადი შესწავლიდან. ჩვენ ბრენდს ვინც იცნობს, იცის რომ ჩვენ მარკეტინგულ კომუნიკაციას ვაკეთებთ პერსონიფიკაციის გზით. ჯოვანი მორა ეს არის იტალიელი ადამიანი, რომლის სამშობლოც არ არის იტალია, ის მოგზაურია და მისი სამშობლო არის ყველგან, სადაც ის თავს კომფორტულად გრძნობს. და მისი მთავარი ღირებულება არის გამოხატვის თავისუფლება. და სწორედ ეს ფილოსოფია ადევს მის სლოგანსა და მოწოდებაში spread your inner sounds, ანუ გაავრცელე შენი შინაგანი ხმები. და ის ამიტომ სხვადასხვა საინტერესო ადამიანებსა და მის შინაგან ხმებზე წერს მუდმივად თავის ბლოგზე, სოციალურ ქსელში და ასე შემდეგ. და ბოლო პერიოდში გადაწყვიტა, რომ მას დაეწერა რამე ზოგადად საქართველოს ერთიან შინაგან ხმაზე. და როდესაც ფიქრობდა, რა შეიძლება იყოს თანამედროვე ქართველის მთავარი მესიჯი და სათქმელი, რაც უნდა რომ გააგებინოს მთელ მსოფლიოს, მიხვდა, რომ არაფერი იყო იმაზე მნიშვნელოვანი, რომ დღეს საქართველოს მიწის 20% არის ჩვენი დამყრობელი მეზობლის რუსეთის მიერ ოკუპირებული. საპასპორტო პროდუქტი მანამდე გქონდა ზოგადად სხვადასხვა საინტერესო ვიზუალით და ამ დროს მივხვდით, რომ ჩვენ შეგვეძლო არა მხოლოდ გველაპარაკა ამ პრობლემაზე, არამედ შეგვექმნა ისეთი ალტერნატივა, რომლითაც ადამიანები მარტივად შეძლებდნენ თავისი მთავარი მესიჯის მსოფლიო მასშტაბით გატანას. და აი ესე დავაკავშირეთ ეს ორი იდეა, საპასპორტე, ჩასადები და ოკუპაციის თემა. და ჩვენ გქონდა ეს იდეა, რომ აი გვინდოდა განგვეხორციელებინა ეს პროექტი, მაგრამ არ ვიცოდით ვიზუალურად როგორ უნდა გადმოგვეცა ეს ყველაფერი. და ამ დროს ჯოვანი მორას ერთ-ერთი მეგობარი, გიორგი პოპიაშვილი ძალიან დაგვეხმარა და ჩემი აზრით მან ძალიან მარტივი, კრეატიული და გენიალური იდეა მოიფიქრა. პასპორტს დააწერა ეს მესიჯი, რომ 20% ქვეყნის 20% არის რუსეთის მიერ ოკუპირებული და პასპორტის 20%, ანუ მეხუთედი მავთულ ხლართით გამოყო წითლად. წითელი ფერი არის ოკუპაციის ფერი, როგორც მოგეხსენებათ. და ხალხმა ძალიან სწრაფად და მალე აიტაცა ეს იდეა, დიდი მოწონებაც დაიმსახურა ამ იდეამაც და ვიზუალმაც და ამისთვის ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა გიორგი პოპიაშვილს უთხრათ ძალიან დიდი მადლობა. იდეა რომ სწრაფად ატაცებადი აღმოჩნდა, ამას ესეთყობოდა სოციალურ ქსელებსაც, მათ შორის საინფორმაციო სააგენტოებს და ასე შემდეგ, მათ შორის იმ გამოხმაურებიდან გამომდინარე, რომელიც იყო საზოგადოებაში ძალიან აქტიური. ბიზნესი, რომელიც მივესალმები, რომ არის ბიზნესი და ძალიან კარგია, რომ ასეთი შესაძლებლობა გამოყენებული არის სწორედ ამ ნაწილში, რამდენად იყო ახმული სწორად მათ შორის იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც არიან მომხმარებლები, ან შესაძლოა რომ გახდნენ მომხმარებლები ასეთი საპასპორტო ყდის. იყო აზრთა სხვადასხვაობა, იყო რაც კრიტიკული აზრიც, იყო უფრო მეტი დადებითი შეფასებაც, მაგრამ ჩვენი პოზიცია ასეთი არის, რომ ზოგადად რაც უფრო მეტი ინსტიტუტი, ბიზნესი, კერძო სექტორი, ინდივიდუალური ადამიანები, მთავრობა, ნებისმიერი მონაწილე საზოგადოების დაიწყებს ამ თემაზე საუბარს, შექმნის რაიმე პროდუქტს, განახორციელებს პროექტს, იქნება საბოლოოდ თემის პოპულარიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ არანაირი ბერკეტი არ გვაქვს სამწუხაროდ იმის გარდა, რომ ჩვენ განვითარდეთ, ვიყოთ ძლიერად და უბრალოდ ამაზე მოვუყვეთ მსოფლიოს, გულისხმობ ანუ ოკუპაციას და ბრძოლას. და აღმოჩნდა მათ შორის ეს ორაზროვანი დამოკიდებულება მარკეტინგული, თქვათ, მარკეტინგისთვის თქვენთვის დამხმარე, რომ უფრო მეტ ადამიანს გაეგო მათ შორის ამ ახალი პროდუქტის შესახებ. ზოგადად, რა თქმა უნდა, ცნობადობა ძალიან გაზარდა, მაგრამ ეს ნამდვილად არ იყო მიზანი, ჩვენ უბრალოდ გვინდოდა რომ მასშტაბურობის მოცვა, რომ ეს მესიჯი რაც შეიძლება მეტ ადამიანს საქართველოს გარეთ მიაწვდინოს ციცაბულმა ჩვენგანმა.
სად შეიძლება და როგორ შეიძლება ვიყიდოთ პროდუქტი, რომელიც ასეთი საინტერესო. ორი ხერხი არის, შეგიძლიათ შეუკვეთოთ ონლაინ ჩვენს ინტერნეტ მაღაზიაში jovani.com ან ეწვიოთ ჩვენ სტენდ გალერეა თბილისში პირველ სართულზე. გეტყვით ასევე რომ მოლოდინს გადააჭარბა, ანუ მოთხოვნა არის ძალიან მაღალი. მოთხოვნა მაინტერესებს აქამდე რა იყო, ანუ როგორ ამ პროდუქტზე კონკრეტულად? Ну, აი დაიწყო ორ შაბათს 2 საათისთვის ჩაუშვით ეს პროდუქტი, შესაბამისი ბლოგპოსტიც დავაჭერეთ Facebook page-ზე და დაიწყო და არ ჩერდება, ანუ ღამის განმავლობაშიც კი. ეთქართ დაზღვეულებრივ მიდიას არ მოიპარავენ, ან არ გაიზიარებენ, ან განსხვავებულ დიზაინს არ შესაუძლებენ წაიღონ და ზუსტად იგივე დატოვონ. მიზანი ისაა, რომ ეს მესიჯი გავრცელდეს, რაც უფრო მასშტაბს მოიცავს, მით უფრო კაი ჩვენი მიზანი მიღწეულია გამოდის. პირიქით, ჩვენ ზუსტად ეს გვინდა, რომ რაც შეიძლება მეტმა, როგორც უკვე აღნიშნე, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა, მეტმა ორგანიზაციამ დაიწყოს ამ თემაზე ლაპარაკი და შექმნას რაღაცა სპეციალურად ამ თემის გარშემო და ესე შეუძლებთ ჩემი აზრით, რომ ეს თემა უფრო პოპულარული გავხადოთ და ვებრძოლოთ აი ამ პრობლემას, რაც დღესდღეობით ჩვენ ქვეყანაში. პროტესტის ერთგვარი ფორმაა დაფიქსირების, როგორც შეიძლება აქცია იყოს, ისე ეს, ანუ პროტესტს გამოვხატავ შენ. პასპორტის ჩასადები კიდე თავის სათქმელს სხვაგვარად ამბობს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, მაგრამ სხვა აქსესუარებზე თუ გიფიქრიათ მსგავსი შინაარსის, მსგავსი მესიჯის გაგზავნა ან არ გვიფიქრე, იმიტომ რომ ზუსტად ანუ ეს საპასპორტი არის სწორი შესაბამისი მატარებელი ამ მესიჯის. მე ანუ მეც და ძალიან ბევრად ჩემ მეგობარსაც გქონია შემთხვევა, როცა საზღვარზე მივდივარ ან უცხო ადამიანს ხვდები და ანუ ვამბობ რომ ქართველი ვარ, ეგრევე you are from Russia და ეს მარტივი გზაა იმისა, რომ შენ რაღაცა დიდი მონოლოგის, გრძელი მონოლოგის ნაცვლად მოკლედ მიაწოდო ეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია და დააფიქსირო შენი პოზიცია. მითხარით ორთო რეზუმირებისთვის გამოგადგა ჯოვანი მორას სხვა პროდუქტებიც მაინტერესებს, იმიტომ ეს მას გამოარჩევს გარდა იმისა, რომ თვითონ პროდუქტი არის უნიკალურად მაგარი, თუმცა სხვა დანიშნულებით მე ეს მესმის ჯოვანი მორას ბიზნესი დღეს 2017 როგორ დაასრულეთ წელს რა გეგმებია, რა გამოწვევებია, იქნება 2020 თვე გამიზიაროთ. ხო, ну ჩვენ დავიწყეთ 2016 წლის დეკემბერს, ანუ წინა სახელმწიფო პერიოდში ჩაუშვით მქონდა მანამდე მხოლოდ ინტერნეტ მაღაზია და მიწოდება მთელი საქართველოს მასშტაბით. თუ გასულს დაახლოებით რამდენი იმით დაიწყეთ პროდუქტი? ანუ გეტყვით, ანუ გაიწელა ეს პროცესი ძალიან დიდი, იმიტომ რომ სადღაც გაზაფხულზე 2016 წლის გადავწყვეტეთ, რომ გვინდოდა, ანუ პრობლემიდან გამომდინარე, რომ არჩევანის პრობლემა არის მამაკაცის აქსესუარი, საჩუქრებისთვის და ასევე ზოგადად საჩუქრებისთვის შევავსეთ ეს ნიშა, შეგვეცდო ეს ნიშა და გამოვუშვით ზუსტად ეს პროდუქტი, კაცის აქსესუარები და საჩუქრები. მაგრამ ეს პროცესი დიდად გაიწელა, იმიტომ რომ დაახლოებით 6 თვე მოვანდომეთ იმას, რომ გვეპოვათ ის ჩვენი თანაგუნდელი კერავები, ვინც შეძლებდნენ ანუ ამ ხარისხის შესრულებას და დაცვას. მართლა ანუ ამ გაწერილ პროცესში ჩვენც რაღაცა ენთუზიაზმი შეგვინელდა და ნუ ბოლოს იყო რომ ერთმანეთის მოტივატორები ვართ ეს 4 ადამიანი, ჩვენ მათ 4 მეგობარი და რაღაც თუ ერთს აქ დაღმავსლა, მეორე რაღაც ბუნებრივი მოტივატორია რა მეორესი და შესაბამის თანაგუნდელის და დეკემბერში ჩაუშვით, ну მარაგი არ გქონდა დიდი, რა, იმიტომ რომ ზოგადად პრობლემა გვექნება ხოლმე იმ მომენტში, როდესაც ვერ ვაფასებთ ჩვენ ანუ ტრაფიკს და მოთხოვნას რა და სტოკინგ ანუ ჩვენ რაღაცა იდეას ვდებთ, მე ამ იდეას კონცეფციას ვამუშავეთ, მე არის ტესტვის და შექმნის პროდუქტის პროცესი. და ხანდახან გვექნება ხოლმე პრობლემა, რომ ვერ ვაფასებთ ამ მოთხოვნას, პოტენციურ მოთხოვნას და ამ დეკემბერში ანუ არც ახალი წელი გქონია დასვენება, არც უფრო არ გვინდა ხოს ახალი წლის. და ანუ მქონდა ნუ მთელი დეკემბერი ვიმუშავეთ გადატვირთვის რეჟიმში. შემდეგ ამ წლისთვის რა თქმა უნდა ეს ჩვენი გამოცდილება გავითვალისწინეთ და შესაბამისი მარაგებით შევქმნით. ეხლა პროდუქციას რაც გვაქვს, ანუ ბაფთები, კაცის ხაზს რაც შეეხება, ბაფთები, ჰალსტუხები, საკინძეები, საგულეები, 7 და პასპორტის ჩასადები. 2017 წელს დავამატეთ ბავშვებისთვის ხაზი ჯოვანი მორა ჯუნიორი და სულ ცოტა ხნის წინ დავამატეთ ასევე ქალის ხაზი for hair. და ჩვენი პირველი პრიორიტეტიც ამ ეტაპზე არის, რომ განმოვითაროთ ზუსტად ეს ასორტიმენტი და გავსართოთ.
წარმატებებს გისურვებთ. დასამთავრებლად კიდევ ბევრ საინტერესო სიახლეს გავუზიარებთ საქმიანი დილის მაყურებლებს ჯოვანი მორეს შესახებ და არა მხოლოდ პრინციპში ამ სამი ხაზი. ნათია სვანიძე და მარიამ ლაპიაშვილი ჯოვანი მორას დამფუძნებლები გსტუმრობდნენ, მათთან ერთად გემშვიდობებით. ქალების ნარატივი იწყება სულ რამდენიმე წუთში. დილის 8 საათზე შევხვდებით ერთმანეთს. ხვალ.